დილა მშვიდობის ივლისის სამბოლო დღეს ვიწყებთ საქმიანი დილის მორიგ გადაცემას. შემდეგი 3 საათის განმავლობაში საკმაოდ საინტერესო თემები და სპიკერები გელით. მესმის რომ მთლად სეზონი საიმისოთ რომ დილა საქმიანად დაიწყო არ არის, მაგრამ ვინც ამას შეეჩვიეთ და ესეთები მიხარია რომ ბევრნი არიან უკვე. მინდა ვაუწყო რომ დიახ თქვენ ტელეპიროლს უყურებთ. ეთერშია საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ და აქვს პატივი ჩემს კოლეგებთან და პარტნიორებთან ერთად შემდეგი 3 საათის განმავლობაში ქვეყანაში და მსოფლიოში განვითარებული საკმაოდ საინტერესო ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების შესახებ მოგიყვეთ. მაგრამ ვიდრე ამ ბიზნეს მოვლენებზე და ეკონომიკაზე გადავალ, დღეს საქართველოში უმნიშვნელოვანესი ვიზიტი იწყება მაიკლ პენსის, ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი აღმოსავლეთ ევროპაში გუშინ დაიწყო. ის ჯერ ტალინში ჩავიდა და შეხვდა ასევე ესტონეთის პრემიერსაც. დღეს ის ბალტიისპირეთის ქვეყნების ლიდერებს, ესტონეთის პრეზიდენტს კერსტი კალაულიდis და ლიტვის პრეზიდენტს დალია გრიბაუსკადეს და ასევე ლატვიის პრეზიდენტს რაიმონდ ვერიონის შეხვდება. დღის ბოლოს კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ვიცე-პრეზიდენტის ბორტით დაეშვება. ამ ვიზიტთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტრომ და ჩვენმა საელჩომ შეერთებულ შტატებში დარწმუნებული ვარ კადრს მიღმა კოლოსალური სამუშაო გასწიეს. ეს 2 დღეს განსაკუთრებულად დატვირთული იქნება. უპრეცედენტოა შეერთებული შტატების მიერ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერის გაგრძელება და დადასტურება. სხვა შორის ბოლო 12 თვის განმავლობაში კონგრესში საქართველოს მხარდაჭერა 6 საკანონმდებლო აქტი შეიმუშავეს და დაამტკიცეს. დანარჩენებისთვის კი საკმაოდ საინტერესო ვიდეოგრაფიკა ნახეთ, რომელიც მომზადებული არის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ. ის აბსოლუტურად ნათლად და გასაგებად აღწერს ყველაფერს. ნამდვილად საინტერესო იქნება ყველა ის გზავნილი, რომელსაც ვიცე-პრეზიდენტ პენსისგან საჯაროდ მოვისმენთ. კიდევ უფრო მეტად საინტერესო იქნება, რაც დახურულ კარს მიღმა გაიჟღერებს. ამას ტელეპიროლის მაყურებლებს დარწმუნებული ვარ დეტალური მიმოხილვით გაეცნობით მთელი ამ დღეების განმავლობაში. არხის საინფორმაციო გუნდი დღესაც თავდაუზოგავად იმუშავებს და თქვენ მხოლოდ ის გადაგჩენიათ, რომ გვიყუროთ. უყუროთ ტელეპიროლს და ხო, კიდევ გაითვალისწინოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს გაფრთხილება, ოღონდ საგზაო მოძრაობასთან დაკავშირებით, მაიკლ პენსის ვიზიტთან დაკავშირებით, შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი თბილისის ქუჩებში გარკვეულ შეზღუდვებს აწესებს, კერძოდ 31 ივლისის 10 საათიდან 1 აგვისტოს 17, ანუ საღამოს 5 საათამდე ავტომანქანებით გადაადგილება აიგრძალება ჭანტურიას ქუჩაზე 31 ივლისს კი 20 საათიდან 1 აგვისტოს 16 საათამდე გადაკეტილი იქნება რუსთაველის გამზირი. ასევე 31 ივლისს 19 საათიდან 22 საათამდე შეიზღუდება მოძრაობა კოჯრის გზატკეცილზე კოჯორი თბილისის მიმართულებით. ავტომანქანები მოძრაობენ შინდის სიკწანისის დამაკავშირებელი ახალი გზით. მოკლედ მთლიანად აი ამ გრაფიკას მთელი დღის განმავლობაში ცხადია ნახავთ ტელეპიროლზე და ასევე ბუნებრივია დატკბით და იყავით საქმის გულში ჩვენი
ვებგვერდის bm.gis საშუალებით. მოდი ახლა მივხედოთ ბიზნესის ამბებსაც, სასამართლოს გადაწყვეტილებით კონკურენციის სააგენტო სოკარის საქმეს ხელახლა შეისწავლის. სააგენტოში განმარტავენ, რომ ნავთობკომპანიების საქმეზე სხვადასხვა სასამართლო ინსტანციებში მიმდინარეობს 9 სასამართლო დავა, საიდანაც ერთ-ერთი საქმე უზენაესი სასამართლოს მიერ ხელახალი განხილვისთვის დაუბრუნდა კონკურენციის სააგენტოს და ასე ვთქვათ, მისი შესაბამისად ხელახალი შესწავლაც მოხდება. დანარჩენი საქმეები ამ ეტაპზე არ არის დასრულებული. ციტირებ, დავების დასრულების შემდეგ კონკურენციის სააგენტო იმოქმედებს სასამართლო გადაწყვეტილების შესაბამისად და ყველა დაინტერესებულ მხარეს მიაწვდის ინფორმაციას. განმარტავენ უწყებაში. კონკურენციის სააგენტომ სხვადასხვა კომპანიებს, მათ შორის ვისოლ, სოკარს, რომპეტროლს, გალფს, ლუკოილს და კიდევ 30-ზე მეტ ნავთობკომპანიას ჯამში 55 მილიონი ოდენობის ჯარიმა დააკისრა. ჯარიმები კი შემდეგნაირად გადანაწილდა. სოკარი 14.391.000 ლარი, რომპეტროლი 10.885.000, გალფი 11.267.000, ვისოლი თითქმის 10.900.000, ლუკოილი 4.740.000, ასევე ჩამონათვალშია, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, Чპს ელოილი, ITI, Чპს ბინული. კომპანიებმა კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილება ცხადია სასამართლოში გაასაჩივრეს და კონკურენციის სააგენტომ სოკარ ჯორჯია პეტროლიუმთან ასე ვთქვათ დავის წაგებას განცხადებითვე უპასუხა და უწყებაში განმარტეს, რომ ნავთობკომპანიის საქმეზე სხვადასხვა სასამართლოს ინსტანციებში მიმდინარეობს 9 დავა, საიდანაც ერთ-ერთი საქმე უზენაესი სასამართლოს მიერ ხელახალი განხილვისთვის დაუბრუნდა კონკურენციის სააგენტოს და შესაბამისად მისი შესწავლა ხდება. დანარჩენი საქმეები ამ ეტაპზე არ არის დასრულებული და დავების დასრულების შემდეგ კონკურენციის სააგენტო იმოქმედებს სასამართლო გადაწყვეტილების შესაბამისად და ყველა დაინტერესებულ მხარეს მიაწვის ინფორმაციას საქმის მიმდინარეობის შესახებ. აი ეს ნათქვამია საკმაოდ მოკლე ლაკონურ განცხადებაში. სააპელაციო სასამართლომ კონკურენციის სააგენტოს მიერ სოკარ ჯორჯია პეტროლიუმისთვის დაკისრებული 14 მილიონიანი ჯარიმა ბათილად ცნო, რაც ასე ვთქვათ საქმის კურსს კომპანიის გენერალურმა დირექტორმა დაუდასტურა. ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაცია გაგიგიათ ალბათ OECD საქართველოს კონკურენციის სააგენტოს კანონის სრულყოფას ურჩევს, მოდი ესე ვთქვათ, მთლიანად საქართველოს ურჩევს. OECD კონკურენციის სააგენტოსთან ერთად უკვე რამდენიმე თვეა საქართველოში არსებულ გარემოს და გამოწვევებს სწავლობს, რომლებზეც მთავრობამ უნდა მოახდინოს რეაგირება, რათა თავისუფალი ღია ბაზრის შემთხვევაში ნამდვილად არსებობდეს რეალური კონკურენცია, რომლის გარეშეც ღია ბაზრის პრინციპების ეფექტურობა ვერ მიიღწევა. ამ მიმართულებებზე ისაუბრეს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემ რომან გაგულიამ და ეკონომიკური თავისუფლებისა და ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის OECD-ის კონკურენციის კომიტეტის თავმჯდომარემ ფრედერიკ ჯენიმ შეხვედრაზე ითქვა, რომ გამოვლენილ გამოწვევებზე გამოვლენილ გამოწვევებზე ეს ყველაფერი კანონმდებლობაში უნდა აისახოს, რისთვისაც ექსპერტები კონკურენციის სააგენტოსთან ერთად შესაბამისი რეკომენდაციას ამზადებენ. ფრედერიკ ჯენის თქმით, კონკურენციის თემაზე მომუშავე ინსტიტუციას კონკურენციის სააგენტოს გაცილებით მაღალი ხარისხის ლეგიტიმაცია და დაცულობა უნდა ჰქონდეს, რათა მაქსიმალურად უზრუნველყოს პოტენციური ინვესტორებისათვის კონკურენტული გარემოს არსებობა. ასევე შეხვედრაზე შეთანხმდნენ, რომ კომიტეტის თავმჯდომარე უახლოეს დღეებში მიიღებს 6 თვის მუშაობის შედეგად მომზადებულ ანგარიშს. ამის შემდეგ ერთობლივად გააგრძელებენ ცხადია მუშაობას საჭირო საკანონმდებლო ცვლილებების განსახორციელებლად. ნახოთ, რას და როგორ იმოქმედებენ ნოდარ ხადურის უწყებაში. კარგი, მე როგორც ვთქვი, მისი ყოფილი უწყებიდან კი სიახლეები ქვეყნდება, გულისხმობ ნოდარ ხადურის უწყებიდან და ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით 2017 წლის 6 თვის მონაცემებით
საგადასახადო კოდექსის კონკრეტული მუხლებზე საუბარი 309 მუხლის 37 ნაწილით 35391 გადამხდელს ჯამში თითქმის 585 მილიონი ლარი ჩამოეწერა. შემოსავლების სამსახურის მონაცემებით ავტომატურად დაკმაყოფილდა 51 გადასახადის გადამხდელის მოთხოვნა, ხო როგორი სიმბოლურია 51 გადასახადის გადამხდელის მოთხოვნა და დაბრუნებულმა თანხამ 3.422.300 ლარი შეადგინა. საგადასახადო კოდექსში შეტანილი ცვლილებების შედეგად საგადასახადო კოდექსის აღნიშნულ მუხლებზე, ანუ 309 და 309 მუხლის 37 ნაწილი ჩამოყალიბდა ახალი რედაქციით, რომლის შესაბამისად ჩამოწერას დაექვემდებარა მაგალითად კი არა კონკრეტულად 2005 წლის 1 იანვრამდე წარმოშობილი და ამოქმედებამდე გადაუხდელი საგადასახადო დავალიანების თანხა თუ პირს თანხის ჩამოწერამდე აქტივობები არ უკავშირდება 2009 წლის 1 იანვრამდე წარმოშობილ აღიარებული საგადასახადო დავალიანების დარიცხული საურავი და 2009 წლის 1 იანვრამდე დარიცხული აღიარებული ჯარიმა აღიარებული გადასახადის თანხის გადახდის პირობით თუ პირს თანხის ჩამოწერამდე აქტივობები არ უფიქსირდება. საკონტროლო სალარო აპარატის გამოყენების წესების დარღვევისთვის ფიზიკური პირისთვის 2013 წლის 1 იანვრამდე დაკისრებული დარიცხული და ამ ნორმის ამოქმედებამდე გადაუხდელი ჯარიმა. ეს უკანასკნელი მე მგონი განსაკუთრებით საინტერესო იყო ყველასთვის, რადგან ნამდვილად მილიარდ ნახევარი ნამდვილად არ არის მცირედი თანხა. მომხმარებელთა ნდობის ინდექსზე საკმაოდ საინტერესო პროლოგი აქვს მომზადებული ანა ლაპიაშვილს. მე მივესალმები ანა დილავშტების. დილავშტების გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს საკმაოდ ვრცელი შესავლის შემდეგ და მრავალფეროვანის ახლა სწორედ მომხმარებელთა ნდობის ინდექსის შედეგები უნდა წარუდგინოთ მაყურებელს, რომელიც შემცირებულია. მასში ინდექსმა წლის ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია, თუმცა ივნისში მკვეთრად შემცირდა. მომხმარებელთა ნდობის ინდექსი ICET-ის მიერ ივნისში მომხმარებელთა განწყობების ნაწილში არის შეფასებული 3.2%-ით შემცირებით და ქართველები მომავლის მიმართ უფრო ნეგატიურად არიან განწყობილები ვიდრე ოპტიმისტურად ნათქვამია ICET-ის მიერ გამოქვეყნებულ დასკვნაში. მიუხედავად ამისა, რესპონდენტების უმრავლესობა ქვეყანაში მომდევნო 12 თვის განმავლობაში ეკონომიკური სიტუაციის სტაბილიზებას ელოდება. მომხმარებელთა ნდობის ინდექსი ორი კომპონენტისგან შედგება და მიმდინარე სიტუაციის ინდექსი, რომელიც 3.9% არის დაცემული, მოლოდინების ინდექსის ნაწილში კი 2.6%-ით შემცირებული, მომავალში ვარაუდობენ, რომ გაიზრდება. გამოკითხული რესპონდენტების 48.5% ამბობს, რომ ბოლო 12 თვის განმავლობაში მისი ეკონომიკური მდგომარეობა უცვლელი დარჩა, ხოლო 34% აღნიშნავს, რომ მცირედით გაუარესდა მდგომარეობა. გამოკითხული რესპონდენტების მხოლოდ 10%-ზე ნაკლები ამბობს, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში მათი ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესებულია. რესპონდენტების 35% მომდევნო 12 თვის განმავლობაში საკუთარი ოჯახის ფინანსური მდგომარეობის ცვლილება საერთოდაც არ ელოდება და 52.4% მიიჩნევს, რომ ბოლო 12 თვის განმავლობაში ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა მცირედით გაუარესებულია. 19.9%-ისათვის კი საგრძნობლად გაუარესებული. ბოლო სიტუაციის გაუმჯობესებაზე მხოლოდ 3.3% მიუთითებს. ამასთან გამოკითხულთა ყველაზე დიდი წილი, ანუ 27.7% ამბობს, რომ მომდევნო 12 თვეში ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა მცირედით გაუარესდება. 26.3% კი საერთოდ არ ელოდება ცვლილებას. რესპონდენტების 35%-მა მიიჩნია, რომ მომდევნო 12 თვის განმავლობაში, ანუ 1 წლის პერიოდში პროდუქციის ფასების ზრდა მოსაოდნელია, ფასების შემცირების იმედი კი მხოლოდ რესპონდენტების 14%-ს აქვს. 13% იმასაც ამბობს, რომ ზრდა ისეთივე ტემპით გაგრძელდება, როგორც ეს ბოლო 1 წლის განმავლობაში იყო და 43% თვლის, რომ მომდევნო 12 თვეში ქვეყანაში დასაქმებულების რაოდენობა სულაც არ გაიზრდება. ამასთან 18% უმუშევრობის კიდევ უფრო ზრდასაც ელოდება. რესპონდენტების 56%-ს ასევე მიაჩნია, რომ გამომდინარე ეკონომიკური მდგომარეობიდან თანხის დანაზოგის გასაკეთებლად კარგი დრო ახლა არ არის და 16%-ს აქვს ასეთი მოსაზრება, რომ დანაზოგის გასაკეთებლად ძალიანაც ცუდი დროა. 55% კი მომდევნო 1 წლის განმავლობაში, ანუ 12 თვეში დანაზოგის გაკეთებას საერთოდ არ გიკმავს. ასეთი არის
შეფასებები, მოლოდინები და აღქმა იმისა, რა ხდება ქვეყანაში, როგორ აღიქვამს საზოგადოება ეკონომიკურ მდგომარეობას, რამდენად აქვს მოლოდინი, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდება, ან როგორი არის წინა პერიოდთან შედარებით ასევე მათი შეფასებები სწორედ ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით. მონაცემები საკმაოდ გაუარესებული არის წინა პერიოდთან შედარებით, მიუხედავად იმისა, რომ როგორც აღნიშნეთ, მაისში ძალიან მაღალი მაჩვენებლები იყო, ივნისში ამ მაჩვენებლებმა მოიკლო. ასეთი ამბები გვაქვს, ახლა გვაქვს კიდევ თქვენთვის მომზადებული კალენდრის სკოლაში, რომელსაც შემოგთავაზებთ და მე კიდევ ერთი საინტერესო ამბავი მოგყვეთ. 1790 წლის 31 ივლისს ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიცა პირველი პატენტი. სახელმწიფოს მიერ გაცემული საბუთი, რომელიც ადასტურებს მისი მფლობელის განსაკუთრებულ უფლებას გამოგონებაზე, რომლის არსიც ის არის, რომ მფლობელს შეუძლია აკრძალოს მისი გამოგონების უნებართვო გამოყენება. 1930 წლის 31 ივლისს გერმანიის ეროვნული ასამბლეა ვაიმარის კონსტიტუციას იღებს. გერმანიის ისტორიაში პირველი დემოკრატიული კონსტიტუცია, რომელიც მიიღეს 31 ივლისს დამტკიცდა 11 აგვისტოს და ძალაში იმავე წლის 14 აგვისტოს შევიდა. იგი აფუძნებდა ფედერაციული რესპუბლიკას მმართველობის შერეული, საპრეზიდენტო და საპარლამენტო ფორმით. ვაიმარის კონსტიტუციის მრავალი მუხლი უცვლელად იყო აღებული მისი წინამორბედი. 1848 წლის პაულს კირხეს კონსტიტუციიდან ამ მუხლებიდან ბევრი დღემდე შემორჩა გერმანიის თანამედროვე კონსტიტუციაშიც. 1954 წლის 31 ივლისს პირველი ასვლა მწვერვალზე კაორი განხორციელდა იტალიელთა ექსპედიციის მიერ არდიტო დესიოს მეთაურობით. კაორი დედამიწაზე სიმაღლით მეორე მწვერვალია ევერესტის შემდეგ. მისი სიმაღლე 8611 მეტრია ზღვის დონიდან. მდებარეობს პაკისტანში და ყარაყორუმის მთათა სისტემას ეკუთვნის ჰიმალაის დასავლეთით. ალბათ გაინტერესებთ რა ბედია დონალდ ტრამპის ნახატს, რომელიც შტატებში აუქციონზე იყიდებოდა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ნახატი, რომელზეც ამერიკული ცათამბჯენია გამოსახული 30,000 ამერიკულ დოლარად გაიყიდა. ამ დროისთვის ნახატის მფლობელის ვინაობა უცნობია, თუმცა უნდა შეგახსენოთ, რომ საწყისი ფასი ლოტისა, რომელიც ტრამპის შემოქმედებას წარმოადგენდა, იყო 9,000 ამერიკული დოლარი. ნახატი შტატების ამჟამინდელმა პრეზიდენტმა ჯერ კიდევ 2005 წელს დახატა და მასზე მანჰეტენზე მდებარე ტრამპ თაუერია გამოსახული და მას ტრამპი ოქროს მელნით აწერს ხელს. ესკიზი სპეციალურად საქველმოქმედო აუქციონისათვის შეიქმნა, სხვათა შორის, რომელზეც შეგროვებული თანხაც წერა-კითხვის შემსწავლელ პროგრამას მოხმარდა მაშინ და დღესაც ასეთი კეთილი მიზნებით გასხვრისდა ეს ნახატი აუქციონზე უკვე 30,000 დოლარად. 30,000 დოლარად, თუმცა აუქციონის პრინციპს თუ აიღებს, სულ რაღაცა 6,000 თუ 5,000 იყო საწყისი ფასი. 9,000-დან დაიწყო, მით უარესი. ანუ სულ რაღაცა სამჯერ ძვირად გაიყიდა ამოდენა პრეზიდენტის ნახატი. თულია იპოვო თაუერი რომელია კონკრეტულად აი ამ გუმბათებიდან, რომელიც დარწმუნებულია ნებისმიერი ჩვენი შულთაგანი ალბათ ეგრე ხატავს. ეს შეიძლება ხელს ვერ აწერს მით უმეტეს ოქროს მელნით თუ ოქროს კალმით. მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენები ახერხებენ ესეთ თაუერებს. ერთმანქანას სულ მალე მათი ნახატები, ანუ ჩვენი შვილების გაიყიდოს 30,000 დოლარად, აი ამის კომენტირებას ნამდვილად არ გავაკეთებ. ტრამპი კარგად იყოს, როგორმე მიხედავს თავის მდგომარეობას, არც თუ იმედოს Forbes-ის რეიტინგში. კარგი, საკმაოდ საინტერესო ამბები გველის კიდევ დღეს. ვიდრე ჩემი და ანას მორიგი შეკინება დაიწყება აწ უკვე საინფორმაციო ლოკაციაზე და ახალი ამბებით, რომელიც საკმაოდ დახუნზულია. მოდი ვნახოთ რა გველის დღეს, შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში. საკმაოდ საინტერესო ამბებია და სულ მალე დაგიბრუნდებით ანონსის შემდეგ. 31 ივლისის საქმიანი დილა სტარტაპერის რუბრიკით იწყება. მას მისდობთ პროგრამის მენეჯერს ნათია სვანიძეს და ნიკა ღვაბერიძეს. სტუმრობენ გიორგი ზვიადაძე და გიორგი ქეშელაშვილი. მითების მსხურევაში გიორგი რევიშვილი დაგვეხმარება. თათია ჩაფიჩაძე სტუმრებთან ერთად საზაფხულო ბანაკებთან დაკავშირებით ჩაგვაყენებს საქმის კურსში. ორშაბათს ლიკა ქარდავასტუმარი დავით ნარმანია იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე.
ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზა ექსპლუატაციაში ოქტომბერში შევა. რკინიგზის გახსნის ახალი თარიღი ყაზახეთის რკინიგზამ დაასახელა მას შემდეგ, რაც კომპანიის ხელმძღვანელი კანატ ალპისბაევი სამუშაო ვიზიტით აზერბაიჯანსა და საქართველოს სტუმრობდა. მან მოლაპარაკებები საქართველოს ეკონომიკის მინისტრთან და თურქეთის ტრანსპორტის მინისტრთან გამართა. ყაზახელი რკინიგზელები და ჩვენი ჩინელი კოლეგები ელიან ახალი სარკინიგზო ხაზის გახსნას, რომელიც შესაძლებლობას იძლევა გაფართოვდეს სატვირთო გადაზიდვების გეოგრაფია დერეფნის თურქეთთან დაკავშირებით. ციტირებს სააგენტო ტრენდი სწორედ ალპისბაევს. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზით დერეფნის პოტენციალი მრავალჯერ იზრდება. ქართველი მეწარმეები პროდუქციის პოპულარიზაციას ევროპის მეწარმეთა ქსელის მეშვეობით შეძლებენ. მემორანდუმი ტექნოპარკში უკვე გაფორმდა. მემორანდუმის მიზანი არის, რომ ევროპის მეწარმეთა ქსელის გამოყენებით მოხდეს ქართველ მეწარმეთა პროდუქციის ექსპორტზე გატანისათვის ხელშეწყობა, ინვესტიციების მოზიდვა, საერთაშორისო პარტნიორული ურთიერთობების ჩამოყალიბება და სავაჭრო ფორუმების ინიცირება ორგანიზებაში მონაწილეობა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ევროპის მეწარმეთა ქსელი 600-ზე მეტი ორგანიზაციის დახმარებით 67 ქვეყანაში ოპერირებს. მასში ჩართულ კომპანიას საშუალება მიეცემა გაავრცელოს და მიიღოს ბიზნეს წინადადებები და საპარტნიორო შეთავაზებები პლატფორმაში გაწევრიანებული ათასობით უცხოური კომპანიისგან. სააგენტოს საწარმოო საქართველოში დირექტორი აღნიშნავს, რომ პლატფორმა საკმაოდ მნიშვნელოვან ფუნქციას შეასრულებს ქვეყანაში ბიზნესის განვითარებასა და მეწარმეობისათვის საჭირო ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით. ჩინური ბაიამა ვაინ სიტი ინდუსტრიალ საპარტნიორო ფონდთან ერთად ჩინეთში ქართული ღვინის ექსპორტის ხელშეწყობაში ჩართვას განიხილავს. კომპანიის წარმომადგენლები საქართველოსაც სტუმრობდნენ. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი და საბჭოს თავმჯდომარე აცხადებენ, რომ კომპანია დაინტერესებულია ქართული ღვინით და ჩინეთის ბაზარზე მისი დამკვიდრებისათვის დიდ პოტენციალს ხედავენ. კომპანიის წარმომადგენლებმა კახეთის რეგიონში რამდენიმე ღვინის ქარხანაც მოინახულეს და ღვინის სხვადასხვა სახეობა დააგემოვნეს. ბაიამა ვაინ სიტი ინდუსტრიალის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათი ვიზიტის მთავარი მიზანი ადგილზეა გაეცნონ ქართული ღვინის ისტორიას, კულტურას და ასევე ღვინის დაყენების უნიკალურ ქართულ ტექნოლოგიას. მხარეებმა ორმხრივი თანამშრომლობის ჩარჩო ხელშეკრულების ძირითადი პუნქტები უკვე შეათანხმეს და როგორც ფონდიდან იტყობინებიან, ამ ხელშეკრულებას ოფიციალურად ხელი უკვე სექტემბრის დასაწყისში მოეწერება და ღვინის პირველი პარტიაც ჩინეთში სავარაუდოდ სწორედ შემოდგომაზე გაიგზავნება. სურსათში ტყუის შემცველობაზე დარღვევები არ არის მასშტაბური და მოსახლეობის შეშფოთების საფუძველი არ არსებობს, ამბობს სურსათის ეროვნული სააგენტო ჩატარებული კვლევების შედეგებზე დაყრდნობით. მათივე ინფორმაციით, მათ მიერ 2012 წლიდან ხორციელდება ცხოველური და არაცხოველური წარმოშობის სურსათსა და სასმელ წყალში მძიმე მეტალების, მათ შორის ტყუის შემცველობაზე კვლევები. დარღვევებთან დაკავშირებით კი დაუყოვნებლივ ტარდება კანონმდებლობით გათვალისწინებული ღონისძიებები, რაც მავნეს სურსათის სარეალიზაციო ქსელიდან ამოღებას და განადგურებას გულისხმობს. საპარტნიორო ფონდი ლიკანის კომპლექსის რეაბილიტაცია რესტავრაციისათვის საჭირო საპროექტო სამუშაოებს იწყებს. ფონდის ინფორმაციით ამ ეტაპზე რომანოვების სასახლის ორანჟერიის და საკონფერენციო დარბაზის, ასევე პარკის და ყოფილი სამთავრობო რეზიდენციის რეაბილიტაციის პროექტირება მოხდება. ჩატარდება სასახლის მუზეუმგრაფიული კვლევა და შეიქმნება მთლიანი კომპლექსის გენერალური გეგმა. სამუშაოების შესასრულებლად 771,000 ლარი დაიხარჯება. საპროექტო სამუშაოების ხანგრძლივობა კი 8 თვე იქნება. პროექტირების დასრულებისთანავე დაიგეგმება სამშენებლო სარესტავრაციო სამუშაოების დაწყება. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მთავრობის გადანაწილებით ლიკანის პარკს ეროვნული კატეგორიის ძეგლის სტატუსი გასულ კვირას მიენიჭა. კომპლექსის პროექტირებისა და მომდევნო რეაბილიტაცია რესტავრაციის სწორად დაგეგმვისა და განხორციელების მიზნით კი ფონდი აქტიურად თანამშრომლობს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან. ჰაიატის ბრენდის სასტუმროს მშენებლობა უახლოეს პერიოდში განიხილება. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა მინდია გადაევმა განაცხადა, რომ იუსტიციის სამინისტრო შენობის ადგილას რუსთაველის პროპერტის მიერ დაანონსებული სასტუმროს მშენებლობაზე სამუშაოებისათვის მობილიზება მიმდინარეობს. პროექტი დაფინანსების გამოა გაჭიანურებული, დიდი დრო დასჭირდა საინვესტიციო პორტფელის დახურვას და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან ხელშეკრულების გაფორმებას, რომლის სახელსაც ჯერ გადაევი არასაჯაროებს. მისივე
მათივე თქმით, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტისგან 39 მილიონ დოლარიანი საკრედიტო ხაზი აიღეს, ხოლო ჯამურად 75 მილიონი დოლარის ინვესტირება მოხდება. გრძელდება სხვა პარტნიორებთან თანამშრომლობაც, მათ შორის საპარტნიორო ფონდთან, რომელიც პროცესში სწორედ კრედიტის მოზიდვის შემდეგ ჩაერთვება. Hyatt Regency თბილისი რუსთაველის გამზირზე იუსტიციის სამინისტროს ყოფილ შენობაში განთავსდება, გადაევის სამშენებლო სამუშაოების უახლოეს კვირებში განახლებას აანონსებს, საჯარო განცხადებას კი პროექტის განახლებაზე დაწყებიდან მალევე სექტემბერში გააკეთებენ. შერჩეული არის ასევე გენერალური კონტრაქტორიც ამერიკული კომპანია AECOM-ი. პროექტის დასრულება მისი დაწყებიდან 30 თვეშია დაგეგმილი. Starbucks-მა ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა და შტატების საცალო და სარესტორნო ბიზნესის შესუსტების ფონზე ამ კვარტალში პროგნოზი შეამცირა. 2 ივლისს დასრულებულ მესამე კვარტალში კომპანიის წმინდა მოგება 8.3%-ით 691.6 მილიონამდეა შემცირებული. ამავე დროს Starbucks-ის ობიექტები, რომლებიც არანაკლებ 13 თვეზეა, რაც ფუნქციონირებს, გაყიდვების 5%-იან ზრდას აჩვენებენ. კომპანიამ შეამცირა წლიური სამიზნე მაჩვენებელი და ერთ აქციაზე წმინდა მოგება $1.96-დან $1.97 დიაპაზონში ივარაუდა. როიტერი აღნიშნავს, რომ შტატებში მოთხოვნის შემცირების გამო შეშფოთებული Starbucks-ი ფსონს ახლა ჩინეთზე აკეთებს და კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მსოფლიოში უმსხვილესი ქსელი ჩინეთში გრძელვადიან ინვესტირებასაც აგრძელებს. ადრე Starbucks-მა უკვე განაცხადა, რომ შეიძენს ის ჩაინაში დარჩენილ 50%-იან წილს, რომელიც $1.3 მილიარდ გადახდას მოითხოვს. იაპონური კომპანია Toyota ავტომობილზე მუშაობს, რომელიც რამდენიმე წუთში დაიტანება. ამასთან დაკავშირებით როიტერმა იაპონურ პრესაზე დაყრდნობით გაავრცელა ინფორმაცია. სავარაუდოდ ელექტრომობილი გაყიდვაში 2022 წელს ჩაეშვება. ამჟამად ყველა ელექტრომობილი ლითიუმ-იონიუმ ბატარეაზე მუშაობს და Toyota-ს ელექტრომობილი მყარ-ტანიან ბატარეებზე იმუშავებს. ამის შედეგად კი დატენვის ხანგრძლივობა კიდევ უფრო შემცირდება და თან საგრძნობლად. Toyota-ში ამ თემაზე კომენტარზე უარს აცხადებენ. ფრანგულმა მოდის სახლმა Louis Vuitton-მა პირველი smart საათი გამოუშვა. Louis Vuitton-მა საათი Google-ისა და Qualcomm-ის პარტნიორობის ფარგლებში შეიმუშავა და ის ოპერატიულ სისტემა Android Wear 2.0-ზეა. საათს ბატარეა 1 დღე-ღამის განმავლობაში ყოფნის და Vuitton-ის ჭკვიან საათს გააჩნია Android Wear-ისათვის დამახასიათებელი სტანდარტული ფუნქციები, თაიმერი, მაღვიძარა, ამინდის პროგნოზი, ზარების შეტყობინება, ელექტრონული პოსტა და მესიჯები. კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ საათი ახალგაზრდებზე და იმ ადამიანებზეა გათვლილი, ვისაც მოგზაურობა იზიდავს. სპეციალურად მოგზაურობის მოყვარულებისათვის საათს ექნება 2 აპლიკაცია, რომელიც მომხმარებლებს დაგეგმილ რეისებსა და აეროპორტებში მიმდინარე ცვლილებებზე ინფორმაციას მიაწვდის. SpaceX-ი მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებული კერძო კომპანია გახდა. ილონ მასკის კომპანიამ დამატებით $350 მილიონი მოზიდვა შეძლო და ამჟამად მისი ფასი $21 მილიარდ აღემატება. მსოფლიოში სულ 7 კომპანიაა, რომლის ღირებულებაც $20 მილიარდ აჭარბებს, მათგან 5 ამერიკულია, 2 კი ჩინური. Wall Street Journal-ის ინფორმაციით ამ სიაში შედის ასევე Uber-ი, Didi, Xiaomi და Airbnb. ილონ მასკის ქონება $15.9 მილიარდი. მასკის ერთ-ერთ მთავარ მიზანს კი მარსის კოლონიზაცია წარმოადგენს. კომპანია შემოსავლების უდიდეს ნაწილს სწორედ თანამგზავრების კოსმოსში გაშვებით იღებს. Apple-მა ფედერალური კომუნიკაციების კომისიიდან 5G ინტერნეტ ქსელის გატესტვისათვის ნებართვა მიიღო. კონკურენტებისაგან განსხვავებით Apple-მა გადაწყვიტა, რომ ტალღის სიგრძე შეამციროს და სიხშირე კიდევ უფრო გაზარდოს. გამოცემის ინფორმაციით ტესტირება კალიფორნიაში კუპერტინოს მთავარ ოფისთან გაიმართა. 5G ქსელის ტესტირებით არა მხოლოდ Apple, არამედ სხვა ტექნიკური კომპანიებიც არიან დაინტერესებული, მათ შორის არის Facebook, Google და Samsung. 5G ინტერნეტ ქსელი პირველად 2019-2020 წლებში Sputnik-სა და T-Mobile-ში გამოჩნდება, როგორც გამოცემა აღნიშნავს, პირველ ტესტირებას Apple 2018 წლის აგვისტომდე გაივლის. Ეს ამბები იყო ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში. ახლა კიდევ არის რომ უკვე ვალუტის კურსის მიმოხილვით გავაგრძელოთ საქმიანი დილა.
დიდად არაფერი შეცვლილა პარასკევის ვაჭრობის შედეგად, შედარებით ძალიან მცირედით გაუფასურებული არის დოლარი და იგი ლარსა და 54 ადგენს, ევროც გაუფასურდა, მისი შეძენა შეგეძლება 2 ლარად და 82 თეთრად, 81 თეთრად მემოპატიეთ. პოზიციები შედარებით დაკარგა თურქულმა ლირამ, იგი 67 თეთრი ღირს, აი ბრიტანული ფუნტ სტერლინგის საყიდლად კი 3 ლარი და 14 თეთრი უნდა გაამზადოთ. ამ მოხილვაში ცოტა ბანკებსაც გადავხედოთ, ბოლო განახლებული მონაცემებით, ეგრეთ წოდებულ კაპიტალზე მომგებიანობის ყველაზე მაღალი კოეფიციენტი 8-ზეა საუბარი. საქართველოს ბანკს აქვს და უმსხვილესი ბანკების top 5-ს კი ამ შემთხვევაში პროკრედიტი გამოეთიშა 7.3 კოეფიციენტით, ბაზარზე მოქმედი 16 ბანკიდან წლის პირველი ნახევარი უარყოფითი მაჩვენებლით 2 ბანკმა დაასრულა. ერთი სიახლე ქართულ საბანკო ბაზარზე გახლავთ კიდევ ის, რომ რთული იქნებოდა სხვა შორის, რომ საქმიან დილაში არ გავაზიაროთ და ვერ მოვასწროთ ამ მისთვა. ჩინეთის განვითარების ბანკმა, ბაზის ბანკს 15 მილიონ დოლარიანი საკრედიტო ხაზი გამოუყო. საკრედიტო ხაზი მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებას მოხმარდება. ჩინეთის განვითარების ბანკი მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი ფინანსური ინსტიტუტია. 2016 წლის მდგომარეობით ბანკს კრედიტის სახით აქვს 357 მილიარდი დოლარი გაცემული. აღსანიშნავია, რომ ბაზის ბანკმა ჩინეთის განვითარების ბანკისგან ჯერ კიდევ 2016 წელს 5 მილიონი დოლარის საკრედიტო ხაზის ათვისება შეძლო. კარგი, ეს იყო პროგნოზები და შედარებით დაბატებით ინფორმაცია ბანკებთან დაკავშირებით. პროგნოზები იყო ვალუტასთან მიმართებაში. მოდი ვნახოთ რა ხდება ამინდის პროგნოზთან მიმართებაში და ამაში ცხადია კვლავ ანა დაგვეხმარება SEU Development-თან ერთად გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით. ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ საქართველოში ამით განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან ხანმოკლეწვი მოდელჭიქი და ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში უნალექოთ ჩაივლის მაინც დღე და 29 გრადუსი იქნება, ბათუმში მცირე წვიმა ნავარაუდები და 28 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთშიც ანალოგიურად 28 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქუთაისში 30 გრადუსი მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა და ხანმოკლეწვიმა ნავარაუდები და ზუგდიდში 29 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი, თუმცა ხანმოკლეწვიმა ნავარაუდები, ონში 28 გრადუსი დაფიქსირდება და გორში 36. უნალექოთ ჩაივლის აქ დღე. ისევ როგორც ცხინვალში და 35 გრადუსი არის ნავარაუდები. მარნეულში 38, რუსთავშიც 38 და ახალციხეში 31 გრადუსი. ბორჯომში 32 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 26, ახალქალაქში 26 გრადუსი და სტეფანწმინდაში 26 გრადუსი, თუმცა უკვე წვიმასთან ერთად. თელავში უნალექოთ ჩაივლის დღე და 36 გრადუსია ნავარაუდები, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლებელია მცირე ხანმოკლე წვიმა იყოს, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის ტემპერატურა 36 გრადუსამდე ავა. მადლობა ანას. ელექტროენერგიის ბუნებრივი გაზისა და სასმელი წყლის მომხმარებლებს სიახლე მაქვს დავალიანების გადაუხდელობის გამო მომარაგება არ შეუწყდებათ. ანუ აღარ შეგიძლებათ საღამოს საათებში, შაბათ-კვირას. საქართველოს შრომის კოდექსის დადგენილ უქმედღეებსა და უქმედღეების წინა დღეს. მოკლედ, ახალი რეგულაციები საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ნორმატიულ აქტებში დადგინდა. გარდა ამისა, სემეკის წესებში სხვა ახალი რეგულაციებიც განისაზღვრა, კერძოდ გადაუხდელობისთვის გათიშული მომხმარებლებისთვის მომარაგების აღდგენა კომპანიამ უნდა უზრუნველყოს დავალიანების გადახდის ასახვიდან. ანუ მომხმარებლის მიერ ამ დავალიანების გადახდის დამადასტურებელი ქვითრის წარდგენიდან ან კომპანიასა და მომხმარებელს შორის დავალიანების ეტაპობრივი გადახდის გრაფიკის ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუმეტეს 5 საათისა. თუ გადახდის ასახვა, გადახდის დადასტურება ან გადახდაზე შეთანხმება მოხდა დილის 9 საათიდან დღის 4 საათამდე, 16 საათამდე. მაღალმთიან დასახლებებში ეს ყველაფერი განისაზღვრა 14 საათამდე. ამ შემთხვევაში თუ გადახდის ასახვა, გადახდის გადასტურება ან
შეთანხმება მოხდა 16 საათის შემდეგ და როგორც გითხარით, მაღალმთიანი რეგიონის განვითარების შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად ეს 14 საათის შემდეგ იქნება. მომარაგების აღდგენა უნდა მოხდეს შემდგომი კალენდარული დღის, არაუგვიანეს 12 საათისთან. ჩვენ შედარებით უფრო დეტალურად გავშვით ამ თემას, რომელიც დაწუნებული ვარ მომხმარებლებს, ყველა ჩვენს მაყურებელს განსაკუთრებულად აინტერესებს სემეკის ეს გადაწყვეტილება, რომელიც ყველაზე მეტად აისახება მომხმარებლების და კომუნალური სამსახურების და კომპანიების ურთიერთობებზე. კარგი, ეხლა დროა რომ გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, მით უმეტეს საკმაოდ საინტერესო თემები გველის, წინ სტარტაპერია და კიდევ უამრავი ჩართვა. რეკლამა ძალიან საინტერესოა, TV პიროზე დაგველოდეთ, სულ მალე დაგებრუნდებით. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს. რეკლამის შემდეგ უკვე სტარტაპერის რუბრიკის დროა საქმიანი დილაში, რომელიც TBC ბანკის მხარდაჭერით ჩვენს გადაცემაში არაერთ სტარტაპს ითვლის. დღეს ცოტა განსხვავებული და განსაკუთრებული რუბრიკა გვექნება, როგორც ვიცი. დანარჩენზე უკვე შოთა თავად გვეტყვის რატომ და როგორ. დილა მშვიდობის შოთა, მივესალმებით ჩვენს სტუმრებს და პრინციპში სტუმრობამდე ველოდები ერთ საინტერესო ინფორმაციასაც. მოგესალმებით, ანა, გიორგი, მივესალმებით მაყურებელს. საქმიანი დილა შეგახსენებთ, რომ აქტიურად აშუქებს პროგრამის მიმდინარეობას, TBC სტარტაპერის მიმდინარეობას და ჩვენი რუბრიკის მეშვეობით უკვე 100-მდე სტარტაპერი გაიცნო საზოგადოებამ. რუბრიკაზე მუდმივად ნინი ლონგურაშვილი მუშაობდა და ახლაც ერთ-ერთ სტარტაპერთან არის, საიდანაც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება და პროგრამაზეც რამდენიმე სიტყვას გვეტყვის. ნინი ლონგურაშვილი და შემდეგ უკვე დავბრუნდებით სტუდიაში ჩვენ სტუმრებთან ერთად. ნათია სვანიძე, პროგრამას სტარტაპერის მენეჯერი და ნიკა ხვაბერიძე, სტარტაპერის გუნდის წევრი. დილამშვიდობისა, შოთა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც, მივესალმებით ჩვენ თანაწამყვანებსაც. მე ახლა ვარ ლეღვთახევში, არაჩვეულებრივ ადგილას, ბარ ლეღვში. და ალბათ აღარ არის საჭირო იმის ახსნა, თუ რატომ ქვია ამ ბარს ლეღვი. გარდა იმისა, რომ ადგილმდებარეობა აქვს ლეღვთახევში, აქ არის ბებოს მიერ გაკეთებული ლეღვის, ალუბლის კომპოტები, ლეღვის, ალუბლის, აწმის და სხვადასხვა ხილის კომპოტები. ჩვენ ეს ბარი ერთხელ გავაშუქეთ, ჩვენ აქტიურად ვაშუქებთ სტარტაპერებს, იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ათასობით იდეით სავსე არიან და ახლა მე კითხვით გადავალ ნათია ნადირაშვილთან, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება და მისი პატარა გოგონაც, ხო? დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. ჯერ ვერაფერს ვერ გვეტყვის, როგორც ვთქვი, მიკროფონი მოწონს, მაგრამ ცოტა ხანი დაგვაცადე, ხო? ნათია, მოგვიყევი სტარტაპერის შესახებ, როგორ დაგეხმარათ აი ეს პროგრამა? დილამშვიდობის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სტარტაპერი ნამდვილად ძალიან დაგვეხმარა. ძალიან დადებითი გამოხმაურება გქონდა სტარტაპერში ვიზიტის შემდეგ. ჩვენი მომხმარებლების რაოდენობა მოიმატა, რა თქმა უნდა. და ძალიან კმაყოფილები ვართ და ძალიან მადლიერები ვართ ამ პროგრამის, რომ მოხვდით და მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის. რაიმე ფინანსური დახმარება მიიღეს თუ როგორ ჩაებით? აი, საიდან გაიგეთ ამ პროგრამის შესახებ? იცით როგორ იყო ფინანსური დახმარება არ მიგვიღია, ანუ ძირითადად ცნობადობის ამაღლებისთვის გამოვიყენეთ, ანუ ამ მიმართულებით უფრო დაგვეხმარა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მადლობა, რომ აი ასეთ არაჩვეულებრივ ადგილას გაქვთ ბარი და ტურისტებს ძალიან მოსწონთ, როგორც ვიცით, თქვენი ბარი და საკმაოდ ხშირი სტუმრებიც არიან. ნამდვილად მადლობა. მადლობა, მე კი მაყურებელს შევახსენებ, საქმიანი დილა, როგორც შოთამაც აღნიშნა, მუდმივად აშუქებს სტარტაპერებს ჩვენ ეთერში 100-მდე სტარტაპერი გაიცნო საზოგადოებამ. ახლა მე როგორც ვიცი, შოთასთან ერთად არის საქმიანი დილის სტუდიაში სტუმრები, რომლებიც ჩვენ მაყურებელს უფრო დეტალურად გააცნობენ აი ამ პროგრამის შესახებ, რომელიც TBC ბანკმა უკვე 5 თვე შეაჯამა და ამ პროგრამაში 2 მილიონი ფინანსური რესურსი გაიცა. პროგრამა სტარტაპერის ფარგლებში სტარტაპერები უკვე 2 მილიონი ლარის დაფინანსდნენ. TBC ბანკის პროგრამა 5 თვის შედეგებს აჯამებს. პროგრამის დაწყებიდან დღემდე სტარტაპს ესხით უკვე 50-მა სტარტაპერმა ისარგებლა და დამწყები ბიზნესების ხელშესაწყობად 2 მილიონი ლარის ფინანსური რესურსი გაიცა. საქმიანი დილა აქტიურად უწევს პოპულარიზაციას სტარტაპერის პროგრამას შესაბამისად. ჩვენი გადაცემის რუბრიკის სახელწოდებით სტარტაპერის მეშვეობით 4 თვის განმავლობაში უკვე 100-მდე სტარტაპ კომპანია და მათი დამფუძნებლები გაიცნო საზოგადოებამ.
და მათზე რეპორტაჟებიც მომზადდა. ერთ-ერთი ასეთი სტარტაპერია მზეთამზე, ქართული ხორბლის პური, რომელიც ქართული ხორბლის ჯიშებისგან უმაღლესი ხარისხის პროდუქციას აწარმოებს. ზეთამზე არის კომპანია, რომელიც 2 წელია უკვე ქართული ჯიშის ხორბლისგან ძველი ტრადიციული მეთოდით, ანუ პურის დედაზე აწარმოებს ძალიან გემრიელ, სასარგებლო და ძალიან სასარგებლო პურს. ეს პური არის გემოვანი და სიტყვა გემოვანი არის ნიშანი, რომელიც აერთიანებს მხოლოდ და მხოლოდ ქართული გენეტიკის სურსაც. სტარტაპერში ჩავერთეთ დაახლოებით 3 თვის წინ, რომელმაც საშუალება მოგცა იმისა, რომ გაგვევითარებინა ჩვენი სავაჭრო წერტილები და ასევე დაგვეხმარა ჩვენი ახალი ქარხნის მოწყობაში, რომელშიც ძალიან მალე გადავალთ. კიდევ ერთი სტარტაპერი მოხდა ჩვენს რუბრიკაში Spillow. ეს არის კომპანია, რომელიც საქართველოში დამზადებული ბავშვის ტანსაცმელს აწარმოებს 100%-იანი ნატურალური ქსოვილებისგან 1-დან 12 წლამდე ბიჭებისათვის და გოგონებისათვის. Spillow 1 წელი არსებობდა და ნუ რაც შეგვეძლო ამ 1 წლის განმავლობაში ჩვენი რესურსით ყველაფრის მაქსიმუმს მივაღწიეთ, მაგრამ ყველაზე მეტად რაც გვჭირდებოდა ეს იყო ჩვენი სამკერვალო, იმიტომ რომ სულ დავდიოდით რაღაც სხვა ხან მკერავებთან სახლებში, ხან სხვადასხვა სამკერვალოებში და ძალიან გვირთულდებოდა ამითი პროცესი. ამიტომ სტარტაპერით პირველ რიგში მოვაგვარეთ ეს, რომ გავაკეთეთ ჩვენი სამკერვალო, სადაც ვკერავთ და ჩვენ მეთვალყურეობის ქვეშ ხდება ყველაფერი და რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგი და მნიშვნელოვანია ხარისხით და ასე შემდეგ ყველაფერი უკეთესი გვაქვს. ასევე ძალიან გვჭირდებოდა გაყიდვის ობიექტი, იმიტომ რომ აქამდე ონლაინ ხდებოდა მხოლოდ და 2 ობიექტში ყიდდით ჩვენ რაღაცეებს და ეხლა გვექნება ჩვენი საკუთარი, მოლებში გვექნება ჩვენი კუნძულები და ესეც ამ პროგრამის მეშვეობით მოვახერხეთ. დაედვენი ახალი სარეკლამო კომპანია, რომელიც მომხმარებლებს ვიდეო გადაღების სრულ მომსახურებას თავაზობს. სტარტაპერში ჩართვიდან მალევე დაგვჭირდა TBC-ის მხრიდანაც მხარდაჭერა, ვისარგებლეთ TBC-ის სტარტაპს ესხით, რომელიც ძალიან დაგვეხმარა გარკვეული ხარჯების შემცირებაში. ჩვენ შევიძინეთ აპარატურა და რეალურად რამდენიმე თვით წინ წაგვწია სამუშაო პირობები გაგვიმარტივა ამ ყველაფერმა და ჩვენ დღეს უკვე შეგვიძლია რომ იმ თანხებით, რომელიც დავუზოგეთ ქირაზე, ტექნიკის, რადგან ტექნიკა შევიძინეთ, ჩვენ უკვე შევძელით რომ ახალ ოფისში სახელი ოფისი ვიქირავთ, ახალ ოფისში გადავდივართ ცოტა ხანში და თან ეს ყველაფერი მოხდა ძალიან ოპერატიულად და ძალიან მე ვფიქრობ რომ ესეთი პროექტი ყველა სტარტაპისთვის ერთი ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი, მით უმეტეს დღეს, როცა ყველაფერი ძალიან აჩქარებული არის და ყოველ დღეს და ყოველ კვირას დიდი მნიშვნელობა აქვს, კონკურენციაც დიდია და სწრაფად გიწევს გადაწყვეტილებების მიღება და დიდი დრო არ გაქვს იმისთვის, რომ რაღაც 6 თვე ელოდო რაღაცას 4 თვე ელოდო, ასე რომ მშვენიერი თანამშრომლობა შედგა ჩვენ შორის. პროგრამაში მონაწილე სტარტაპერები სხვადასხვა სფეროში ოპერირებენ, მათ შორის არის სამშენებლო სექტორი, ფეხსაცმლისა და ტანსაცმლის წარმოება, სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, ტრანსპორტირება და ლოჯისტიკა, ჯანდაცვა ტექნოლოგიები და სხვა. პროგრამის დაწყებიდან დღემდე სპეციალურად სტარტაპერებისათვის დანერგილი ტრენინგებისა და მასტერკლასების კურსს, რომლებსაც სხვადასხვა სფეროს პროფესიონალები უძღვებენ, უკვე 300-მდე სტარტაპერი დაესწრო, რაც მათ ბიზნესის მართვის უნარების გაუმჯობესებაში ეხმარებათ. სტარტაპს ესხის გარდა პროგრამის ფარგლებში სპეციალურად სტარტაპერებისათვის შეიქმნა საბანკო პროდუქტების პაკეტი სტარტაპ ენერჯი ბარათი, რომელიც საწვავზე 15 თეთრიან ფასდაკლებას გულისხმობს და სტარტაპ ლიზინგი. დამწყებ ბიზნესებს ამ პროდუქტებზე შეღავათიანი ტარიფებით სარგებლობის შესაძლებლობა აქვთ. პროგრამის ფარგლებში სპეციალურად სტარტაპერებისათვის სიახლეები მუდმივად ინერგება და უახლოეს მომავალში არაერთი ინიციატივისა და პროექტის განხორციელება იგეგმება. გუნდებით სტუდიაში ნათია სვანიძესთან და ნიკა ყვაბერიძესთან ერთად. ისინიც სტარტაპერები არიან, პრინციპში, იმიტომ რომ პროგრამა სტარტაპერი სულ რაღაც 5 თვის, ხო? არასრული ნახევარი წლისა. და მოდი, პირველი კითხვა ეს იქნება, რომ რატო გადაწყვიტა ბანკმა ჰქონოდა
პროგრამა, ანუ სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამა, იმიტომ მოგვეხსენება სტარტაპები არის ეგრეთ წოდებული მაღალ რისკიანი ბიზნესი, რომელსაც ეს venture capital ფონდები აფინანსებენ, ხოლო მაღალ რისკიან ბიზნესს ჩაბმული ფონდები. ბანკი კი ამის საპირისპიროა, იმიტომ რომ ყველა რისკს ძალიან სკრუპულოზურად უდგება და უნდა რომ მხოლოდ წარმატებული ეს თქვა ბიზნესებში დააბანდოს ფული და ეს სოციალური პასუხისგებლობა იყო ბანკის მხრიდან რაღაც ალტრუიზმი იმედები თუ რა იყო საფუძველი მოგესალმებით პირველ რიგში მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. პროგრამის მიზანი არის რომ ქვეყანაში შეიქმნას მეტი წარმატებული სტარტაპი და ერთგვარად დავანგრიოთ ის სტერეოტიპი რომ საკუთარი ბიზნესის კეთებას ჯობს ჰქონდეს რაღაც გარანტირებული თუნდაც მაღალპოზიციური სამსახური. მეტიც ჩვენ ვფიქრობთ რომ ის ახალგაზრდები და მიზნობრივი სეგმენტი მაინც ახალგაზრდები არიან, რომლებსაც არ ეშინიათ სირთულეების, არიან რისკიანები, მოუსვენრები, მუდმივად ფიქრობენ რაღაცა ინოვაციაზე და ამით ბაზარზე ქმნიან ახალ შესაძლებლობებს. არიან მისაბაძები და ნამდვილად სამაგალითოები. ვფიქრობთ, რომ ქვეყანაში არის საკმაოდ დიდი პოტენციალი სტარტაპ ეკოსისტემის განვითარების კუთხით და რამდენიმე წელიწადში საქართველოს იქნება ერთ-ერთი სტრატეგიული ქვეყანა რეგიონში სტარტაპების მიმართულებით. თვითონ ეს სიტყვა სტარტაპერი, რომელსაც აქვს ორაზროვანი მნიშვნელობა, ერთი მხრივ ნიშნავს ანუ ადამიანს, რომელიც აკეთებს საკუთარ სტარტაპს და მეორე მხრივ ეს არის სტარტაპ ერი, ანუ სტარტაპ ნეიშენ, სტარტაპ ქვეყანა. სწორედ ესეთი სტარტაპ ქვეყნის შექმნაში და ასეთ მომავალში გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვედოთ ჩვენი ფინანსური თუ არაფინანსური ინვესტიცია. და ზოგადად ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულება გულისხმობს, რომ ვაკეთოთ კეთილი საქმე და თან დავეხმაროთ სხვებს და ასე ვთქვათ, ამაში დავხარჯოთ ჩვენი რესურსი მარკეტინგის თვალსაზრისით. სტარტაპერიც აღმოჩნდა ესეთი პროგრამა, რომელიც ერთი მხრივ არის სოციალური პასუხისმგებლობის პროგრამა, მაგრამ მეორე მხრივ არის თვითმყოფადი პროგრამა, რომელიც უკვე საკმაოდ დიდ მასშტაბებს იძენს. რა პროცედურები უნდა გაიაროს სტარტაპერმა, რომ მოხვდეს თქვენ პროგრამაში? არსებობს ორი გზა. პირველ რიგში თუ თქვათ სტარტაპი მოიხმას რომელიმე საბანკო პროდუქტს, მაგალითად გახსნის ანგარიშს ან აიღებს სტარტაპს, ის ავტომატურად უკვე ხდება ჩვენი პროგრამის მონაწილე. მაგრამ მეორე მხრივ თუ სტარტაპს არ სურს რომელიმე საბანკო პროდუქტის მოხმარება, მაგრამ უნდა რომ იყოს ჩვენი პროექტის მონაწილე, მიიღოს სხვადასხვა ინფორმაცია პერიოდულად, მოვიწვიოთ ხოლმე ტრენინგებზე ან გაუწიოთ მედია მხარდაჭერა, თქვათ დავწეროთ მასზე სტატია, ის უნდა დარეგისტრირდეს ჩვენ სტარტაპ კატალოგში ვებგვერდზე startaperi.g. და პროგრამაში მოხვედრის შემდეგ ეს უფრო კითხვა ალბათ უფრო ნეკასთან, ხო, კრედიტების მხარეს თქვენ უყურებთ. მოხვედრის შემდეგ რა დაფინანსებაზე მეუწვდება ხალი, რამდენი შეუძლია მოითხოვოს და რამდენს მიიღოს? მოგესალმებით პირველ რიგში. ამ მიმართულებით, ანუ ეხა მაქსიმალური ზღვარი რაც გვაქვს თანხის კუთხით არის 100,000 ლარი, თუმცა არის გარკვეული შემთხვევები, როდესაც ბიზნესიდან გამომდინარე გააჩნია რა სტარტაპთან გვაქვს შეხება. იქიდან გამომდინარე ინდივიდუალურად რო განვიხილოთ ზეთ кейსებს, შეიძლება მივიღოთ გადაწყვეტილება და რაღაცა მცირედით მეტი თანხა შევთავაზოთ, იმიტომ რომ ქონია ეგეთი შემთხვევები, ანუ 100,000-ზე მეტი დასჯერნიათ და თქვენ. კი, ანუ დაგვიფინანსები ეგეთი შემთხვევებიც ყოფილა, იმიტომ რომ სხვანაირად უფრო მეტი რისკი შეიძლება ყოფილიყო პროექტი და ამიტომ წავყევით ამ დაფინანსებაზე. ეხლა რა დოკუმენტაცია უნდა გქონდეს წესრიგში, ანუ იდეის დონეზე, როგორც ჩვენთან ხომ მოქმედებს ბევრი სტარტაპის მხარდაჭერის პროგრამა და პრეტენზიები ძირითადად ამ მიმართულებით ისმის ხოლმე, რომ აი ძალიან აბსტრაქტული იდეის საფუძველზე შეიძლება. ანუ ჩვენ თავიდანვე როგორც განსაზღვრეთ, ჩვენი სეგმენტი, ანუ ჩვენ ვეძახით სტარტაპს ვეძახით საქმიანობას, რომელიც გარკვეულ ეტაპზე დაწყებულია. ანუ დღეს ანუ აქამდე სულ ესე იყო პრინციპში, რომ გარკვეულ მოგებას უნდა აგენერირებდეს ბიზნესი, რომ ბანკმა ის დააფინანსოს. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიძახით, რომ სტარტაპერში რომ მოხვდეს და მიიღოს ფინანსური დაფინანსება, სტარტაპმა არ არის აუცილებელი, რომ ის გარკვეულ დანიშნულ მოგებამდე იყოს მისული, რომელიც ბანკისთვის მნიშვნელოვანია სხვა შემთხვევაში, ჩვეულებრივი სტანდარტული სესხების დროს. აქ ჩვენ უბრალოდ უყურებთ, რომ მას უნდა ქონდეს ის უნდა ქმნიდეს ისეთ პროდუქტს, რომელსაც ხალხი ყიდულობს, ენდობა და მასზე არის მოთხოვნა. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიძახით უბრალოდ, რომ ეს უნდა იყოს გაყიდვების გამოცდილება, ამ შემთხვევაში სამთვიანი სხვა ყველა პარამეტრი, რომელიც აუცილებელია დაფინანსებისთვის, განიხილება ინდივიდუალურად. ანუ ჩვენი აპლიკანტი ავსებს startup.eri-ზე აპლიკაციას თავიდან ბოლომდე და ჩვენ ინდივიდუალურად განვიხილოთ ყველაფერს, იმიტომ რომ ვინაიდან არ არის ამისი
ბაზარი არ იყო აქამდე აქტიურად შექმნილი, ჩვენ ანუ არ არსებობდა კონკრეტული მოთხოვნები, რომელიც შეიძლება წაგეყენებინა სტარტაპის მიმართ და აუცილებელი იყო, რომ ის დააკმაყოფილებდა, ანუ ვერ დააკმაყოფილებდა, აქ ბევრი კითხვის ნიშანი შდებოდა, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თვითონ მოდელი, მაქსიმალურად ჩარჩოები მოგვეხსნა და გვემუშავა ინდივიდუალურად მისგან მოწოდებული ინფორმაციის გაანალიზები შემდგომ და აქაც ესე ხდება, რომ თავარია გაყიდვები გარკვეულ ეტაპზე უკვე დაწყებული ქონდეს, შემდეგ ჩვენი თანამშრომლები მიდიან მასთან ადგილზე, აპლიკაციის შევსების შემდგომ განვიხილოთ, მიდიან ადგილზე, ამუშავებენ მის ბიზნესს, შეისწავლიან და ამის შემდეგ ხდება გადაწყვეტილების მიღება. აი ამის მონაგარე რო გამოვხატოთ რიცხვებში სიუჟეტშიც იყო ნათქვამი, თუ არსები 2 მილიონ ლარამდე და 50 სტარტაპი. 50 სტარტაპი დავაფინანსეთ, 2 მილიონ ლარს ავწდით უკვე, 2 მილიონ 200.000 ლარამდეა დაახლოებით დაფინანსება. და ვაგრძელებთ ბუნებრივია, ეხლა აი როგორც წილად აი რა ტიპის სესხი მოდის უფრო მიკრო საშუალო თუ როგორც თქვენ თქვით 100.000 რამდენი გაყოფილია და საშუალო თანხა გამოდის დაახლოებით 40.000 ლარი. აქედან გამომდინარე, ანუ პატარა, ანუ ისეთი ბიზნესებიც მოდიან, რომელიც პატარა თანხას ითხოვს და ისეთებიც მოდიან, რომელიც ახლა ანუ მაქსიმალურად მიახლოებული არის 100.000 ლართან და თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა, თავარია რომ იდეა იყოს კარგი, დაწყებული იყოს, რაღაც ეტაპამდე მისული იყოს და ზუსტად კონდეს გააზრებული თვითონ სტარტაპერს რა თანხა ჭირდება მისი ბიზნესის განსაკუთრებულად, რომ ჩვენ მივხვდეთ მე რამდენად სწორად ფიქრობს ის მისი მომავლისთვის და წავყვეთ ამ დაფინანსებას. ფული ერთი ნაწილია, რასაც TBC ბანკი აძლევს სტარტაპერებს. კიდევ რა ბენეფიტებით სარგებლობენ თქვენი აპლიკანტები, წარმატებული აპლიკანტები? კიდე დავამატებდი იმას, რომ თქვათ ადამიანს, რომელსაც აქვს ბიზნეს იდეა და ჯერ არ აქვს საქმიანობა დაწყებული, ნუ ის ცხადია ვერ მიიღებს სტარტაპ სესხს, მაგრამ მისთვის არსებობს სტარტაპ ლიზინგი, თუ მას სურს რომ შეიძინოს თქვათ ძირითადი საშუალება თავის საქმიანობისთვის და მას მხოლოდ ბიზნეს იდეა აქვს, შეუძლია გამოიყენოს სტარტაპ ლიზინგი. გარდა ფინანსური მხარდაჭერისა, ჩვენ უწევთ არაფინანსურ მხარდაჭერას სტარტაპებს, რაც გულისხმობს სხვადასხვა ტრენინგებსა და მასტერკლასების ჩატარებას, ასევე PR და მედია მხარდაჭერას, ასევე სხვადასხვა კოლაბორაციებს დიდ კომპანიებთან, მაგალითად რეპორტაჟშიც უკვე აღწენეს სოკარ ენერჯი ბარათი, რომელიც გულისხმობს 15 თეთრიან ფასდაკლებას სტარტაპებისთვის სოკარის ბენზინგასამართ სადგურებზე თითოეულ litrზე. ასევე მუშაობთ რამდენიმე სხვა დიდ კომპანიასთან ახლა სპეციალური სტარტაპ პაკეტების შექმნაზე და სტარტაპ პაკეტი რას ნიშნავს? აი როგორც თქვა გავაკეთეთ სოკართან ერთად სპეციალური სტარტაპ პროდუქტი, სპეციალური შეთავაზება სტარტაპებისთვის, ან ცალკე შექმნილი პროდუქტი, ან არსებული პროდუქტის რაღაც სპეციალური შეთავაზება სტარტაპებისთვის. და მასტერკლასებს დიდი როლი უჭირავს პრინციპში, იმიტომ რომ როცა სტარტაპერთან გვაქვს ურთიერთობა, ძირითადად ხდება ადამიანები, რომელთაც არ აქვს ბიზნეს მართვის გამოცდილება, ცარიელი ენთუზიაზმით და ასე ვთქვათ, ხელი გულით არიან და ამ დროს სჭირდება რაღაც გაიდლაინები, მიმართულების მიცემა. ვინ უძღვება ამ ტრენინგებს და ტრენინგებსა და სემინარებს და რა შედეგი მოაქვს მათ? პრინციპში თქვენ უკვე უშუალო ურთიერთობა გაქვთ მათთან და უკვე გეცოდინებათ რა შედეგებიც. კი ცხადია, სტარტაპებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ ინსტრუმენტების და ცოდნის ქონა, რაც მათ ჭირდებათ ამ საწყის ეტაპზე თავიანთი თქვათ გაყიდვების გაზრდისთვის და ცნობადობის ამაღლებისთვის. ჩვენ პერიოდულად ვატარებთ ხოლმე ფოკუს ჯგუფებს და ვიკვლევთ კონკრეტულად რა თემები აინტერესებს სტარტაპებს და უფრო მეტწილად მოდის დაინტერესება მარკეტინგზე. და ეს ცხადია, იმიტომ რომ სტარტაპს ჭირდება საწყის ეტაპზე ის ინსტრუმენტები, რომ მათ ნაკლები დანახარჯით მიწვდნენ დიდ აუდიტორიას და სწორედ ამისთვის არსებობს სოციალური მედია მარკეტინგი. აი, სწორედ გასულ კვირას ვქონდა ერთ-ერთი მასტერკლასი, რომელიც ლივინგსტონის ადვერტაიზინგის ცენტრში ჩაატარა. ლევან ლეფსვერძე ხდება ხოლმე. კი, ლევან ლეფსვერძე ლექციებს ატარებს ხოლმე, ამ შემთხვევაში ერთ-ერთმა სხვა თანამშრომელმა ჩაატარა მასტერკლასი. ანუ ორი მიმართულება გვაქვს. ერთი გვაქვს ვიწრო ჯგუფებში ტრენინგები და მეორე უფრო ფართო ჯგუფებში მასტერკლასი ერთჯერადი. მნიშვნელოვანია ის, რომ საქმის დარგის პროფესიონალები ატარებენ ამ მასტერკლასებსაც და ტრენინგებსაც და შერჩეული ყავს ხოლმე ლექტორები ტრენინგებში, რომლებიც თქვათ რამდენიმე წლის წინ თვითონ იყვნენ სტარტაპერები. აი ისე ვთქვათ ლევან ლეფსვერიძე კომპანია ლივინგსტონის დამფუძნებელი თვითონ კი აქვთ როგორც სტარტაპული გამოცდილება, ასევე არიან პროფესიონალები საქმეში და ეს კომბინაცია ქმნის აი შედეგს, რასაც ქვია, ვთქვათ აი მაქსიმალურად მიწოდება სტარტაპებისთვის ამ ცოდნის და ინსტრუმენტებისთვის, რომ მათ შეძლონ წარმატებით ოპერირება ამ საწყის ეტაპზე. ახან შედეგებზე ავლაპარაკდით ორივეს მინდა გკითხოთ, აი 5 თვეა მიმდინარეობს 5 თვეზე მეტია, გახდება მალე 9 წელი. რა შედეგები იხატება
უკვე რა შეგვიძლია ვთქვათ. ძირითადად პრეტენზიები სტარტაპ პროგრამების მიმართ ხოლმე ისმის, მათ შორის, როცა ბიუჯეტურ ხარჯებზეა საუბარი, არა როცა კომერციული ბიზნეს თვითნებური ხარჯია, რომ უკანა რეპორტინგი არ არის და არ არის სინამდვილეში იმაზე მეც ხარჯავთ ამ სტარტაპებში, ვიდრე ამონაგავს ღებულობ. თქვენ სხვანაირად უდგებით ამ საქმეს, განეხილავთ ბიზნეს გეგმებს, გჭირდებათ რაღაც ტრექშენი და ასე შემდეგ. რა შედეგებზე შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ? ჩვენ ამ შედეგებს ძალიან მკაცრად ვაკონტროლებთ, ანუ ასე ვთქვათ ბიზნეს кейს და ჩვენ სტარტაპერს უყურებთ როგორც დამოუკიდებელ პროგრამას. ეს იმას ნიშნავს, რომ მას ისეთი შედეგები უნდა ჰქონდეს, რომ მან შეძლოს ცხოვრება დამოუკიდებელ სუბიექტად, ან დამოუკიდებელ პროგრამად. ჩვენ უფრო 1 წელზე გვაქვს ეს გათვლები გაკეთებული და თქვათ 1 წლის თავზე შეგვიძლია რომ ვთქვათ პროგრამა ვთქვათ წარმატებული აღმოჩნდა თუ წარუმატებელი, მაგრამ აი 5 თვის თავზეც კი ისეთი მაგარი შედეგები გვაქვს, რომ მე პრინციპში წინწრებით შემიძლია ვთქვა, რომ პროექტი ნამდვილად შედგა და ის ნამდვილად წარმატებული, იმიტომ რომ სულ რაღაცა 5 თვეა გასული და უკვე 2 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩავდა სტარტაპებში და ისეთი მაგარი ტემპი აკრიფა და ისეთი მაგარი გამოხმაურება აქვს სხვადასხვა მხრივ, არა მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერის კუთხით, თქვათ იქ არაფინანსური მედია მხარდაჭერის ტრენინგები, სხვა საბანკო პროდუქტების მიხედვით და ზოგადად ისეთი განწყობა არის პროგრამის მიმართ, რომ ნამდვილად შემიძლია თქვა, რომ ეს პროგრამა შედგა. ფინანსური კუთხითაც ეს ერთს დავამატებ. აკრედიტების კუთხით თავიდან რომ ვიწყებთ ამ პროგრამას, ანუ მაინც იყო შეგნით კითხვები, რომ რამდენად ზუსტად აღმოჩნდება ეს სეგმენტი, რამდენად მიხვდებიან, რომ თვითონ არიან ისინი, ვინც ჩვენ გვჭირდება, რომ დავაფინანსოთ, მაგრამ აი მართლა აჩვენა რა, დავეთანხმებინათ ის, იმიტომ რომ 5 თვეში ესეთ სეგმენტზე, რომელიც ფაქტიურად არ არსებობს და ეხლა ყალიბდება TBC-ში სეგმენტად და ამ პროგრამის ფარგლებში ცალკე მიმართულებად მოდის უკვე და ანუ იკვეთება რომ ეს არის ცალკე ნიშა რომელიც აგენერირებს მნიშვნელოვან შემოსავლებს თუ სწორად შეუწყობ ხელს და დააფინანსებს სწორად მიცემ დაფინანსებას და იგივე განათლებას და ტრენინგებს ჩაუტარებ ფაქტია რომ 2 მილიონ ლარსაც და უკვე დაფინანსება 50-მა სტარტაპერმა მიიღოს ეს ხი ფინანსური კუთხით და არაფინანსური კუთხით კიდევ ძალიან ბევრმა მიიღო იქ განათლება, ცოდნა, ტრენინგებს და ეს რო რაღაცა ინფორმაცია გაიზიარა და გონია რომ ძალიან წარმატებულია და ვფიქრობთ რომ აუცილებლად მივახცევთ წლის ბოლოსთვის იმ შედეგებს რაც დაგეგმილი გვაქვს ამ მიმართულებით. და რა გაქვთ დაგეგმილი მაშინ შემაჯამებელ კითხვასაც დასო. იცით რა ესე კონკრეტულად ეხა არ მინდა რაღაც ციფრებზე დავკონკრეტებ, მაგრამ ვფიქრობთ რომ ეს შედეგები რაც გვაქვს ჩვენი აზრით ყოველ შემთხვევაში არის იმ შესაძლებლობა რომ გაორმაგდეს და შეიძლება კიდევ უფრო მეტიც იყოს ამის მოლოდინები ნამდვილად გვაქვს და გვინდა რომ რაც შეიძლება მეტ სტარტაპერს მოვედოთ ასე ვთქვა და მეტ ბიზნესს მოვკიდოთ ხელი დავეხმაროთ იმ გზის გავლაში რომელსაც აქამდე მარტო გადიოდნენ. ნუ უკვე ასეულობთ 50 ბიზნეს ინიციატივას აუდგით ფეხი. შემაჯამებელი კითხვა მინდა იყოს თქვენ ფავორიტი ალბათ არ ეწყინება არავის, მაგრამ არსებობს ყველაზე უფრო წარმატებული кейსები და უფრო წარუმატებელი кейსები. ჩვენ სტარტაპების თემასაც თავიდანვე იმიტომ მივსდეთ, იმიტომ რომ ჩვენც თქვენაირად გვჯერა რომ ეს ენთუზიაზმი ამ სტარტაპის კარგი წარმატებული ეგრეთ წოდებული როლ მოდელების ჩვენება ბევრ ახალგაზრდას გაუღვიობს ენთუზიაზმს, რომ თვითონაც გააკეთონ რამ. თქვენი პროგრამის ფარგლებში რომლები მიგაჩნიათ ასეთ სტარტაპებად? ეს არის ესე დასახელება რომელიმე სტარტაპერის ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ძალიან მაგარი სტარტაპი არის ჩვენ პროგრამაში, რომლებიც ძალიან დიდი ინსპირაციას აჩენენ სხვებში და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ სწორედ წამოვწიოთ ასეთი სტარტაპები და ვაჩვენოთ, რომ სტარტაპის კეთება არ არის რაღაცა ძალიან დიდი სირთულე, მთავარი არის რომ გქონდეს პატარა წილი გამბედაობისა და იყო ენერგიული, იყო მოუსვენარი და ამის ძალიან ბევრი წარმატებული მაგალითი არსებობს და ძალიან გვიხარია ის, რომ ბევრი გამოხმაურება და ხშირად გვესმის ხოლმე, რომ აი თქვათ მაქვს სამსახური და თან გავაკეთე სტარტაპი, ან სტარტაპი გავაკეთე და იმ დროს მოითხოვდა რომ იმდენ დროს მოითხოვდა რომ ვეღარ ვახერხებდი ორივეგან, წამოვედი და ხო გადავედი სტარტაპში და ახლა უკვე რამდენიმე სტარტაპი მაქვს და მოკლედ იმის თქმა მინდა რომ ძალიან მრავალფეროვანი სპექტრი არის ამ ჩვენ სტარტაპ პორტფოლიოში და ყველა არის თავის მხრივ ძალიან საინტერესო, ძალიან წარმატებული და თავის სპეციფიკურ ისტორიას ქმნის ამ სტარტაპების პროგრამაში. ურმესი მადლობა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ მომავალი სეზონიდანაც აუცილებლად გავაგრძელებთ სტარტაპების თემას და შესაბამისად TBC აქ უკვე ისე შემოვიდა ამ ბაზარზე, შეიძლება დავარქვათ, რომ შეუძლებელია ამის იგნორირება და მოგიწევთ კიდევ ჩვენთან სტუმრობა. გეჩვიდებებით ამეთო დროებით. მადლობა შოთას და მის სტუმრებს.
ნათიას და ნიკას. ნათია სვანიძე პროგრამას სტარტაპერის მენეჯერი და ნიკა ღვაბერიძე ასევე სტარტაპერის გუნდის წევრი სტუმრობდნენ. საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში არ შეიძლება არ გამოვეხმაურო ამ ამბავს და აქედანვე ნიკა ქურდიანი არ მოვიკითხო, რომელიც ავანგარდშია ამ პროექტის. ჩემთან ერთად net profit-ის დათვლა უყვარს და დარწმუნებული ვარ, რომ მონაგარი ამ პროექტისაც იქნება საიმისო, რომ ზედმეტ კომენტარებითაც თავს აღარ შეიწუხებს წარმატებები ნიკას და მის baby projects და დარწმუნებული ვარ, რომ TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილისთვის ეს მორიგი წარმატებული პროექტი იქნება. ჩვენ კი მხოლოდ დავადასტურებ შოთას ნათქვამს. პარასკევი დღეს ლამის მთელი ერი სტარტაპერად გავიღვიძებთ. აი ეგ როგორ მოხდება, ამაზე ყველაფერზე სექტემბრიდან, რადგან სტარტაპერი და TBC საკმაოდ აქტიურად ითანამშრომლებს ბიზნეს მედია საქართველოსთან და ეს მხოლოდ ასე ვთქვათ, კარგი გახურება იყო ამ ცხელზაფხულში. დროებით რეკლამის დროა, TV პირველზე ჩვენს გვჭირდება შემოსავლები, მალე დაგიბრუნდებით. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ Forklogis მონაცემებით Bitcoin-ის ყველაზე მსხვილი მწარმოებლის Bitfury Group-ის მოგება 2017 წლის ფინანსური წლის მონაცემებით 70% არის გაზრდილი და არც მეტი არც ნაკლები 93,700,000 დოლარი შეადგინა სუფთა შემოსავალმა კომპანიისთვის, მანუ გადასახადის გადახდის შემდეგ 24,700,000 დოლარი შეადგინა. წლის განმავლობაში კომპანიამ 100 მილიონი დოლარის ვენჩურული ინვესტიციებიდან მოიზიდა, ეს დაახლოებით 10%-ით მეტია, ვიდრე გასულ წელს, ხოლო 2011 წელს დაარსებული კომპანია საწყის ეტაპზე სპეციალიზირებული იყო Bitcoin-ის მაინინგზე, თუმცა მოგვიანებით კრიპტოინდუსტრიაში პროგრამული გადაწყვეტის მიმართულებაზეც განევრცო და ამ დროისთვის მაინინგის წილი 10-15%-დან 2.5-მდეა შემცირებული. 2021 წლისთვის Bitfury Group-ი გეგმავს გაზარდოს შემოსავალი 585 მილიონ დოლარამდე წლის განმავლობაში და ამავე დროს 52% ამ თანხიდან შეადგინოს შემოსავლებმა ტრანზაქციიდან და მაინინგიდან. 37% ისეთ შეადგენს მაინინგ წარმოება, როგორც არის ბლოკბოქსი, ხოლო დანარჩენი 11% შემოსავალი მაინც უფრო B2B სერვისებიდან იქნება და ნაწილობრივ ახალ გახსნილი open source-დან, რომელიც Bitfury-მ სულ რაღაც 2 კვირის წინ დაანონსა, ანუ საუბარია Exxon-ზე. მოკლედ ისეთი ამბებია Bitfury-თან დაკავშირებით. მოდი გადავხედოთ სხვა ამბებს ბიზნესთან მიმართებაში, რომელსაც ანა გაგვაცნობს. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და გისმენთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის გიორგი, ბიზნესი ახლების უკვე მეორე ნაწილი სულ რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. ...29 სექტემბერს საქართველოში სპორტული ტურიზმის საერთაშორისო კონფერენცია სპორტსვეი ტურიზმი გაიმართება. ორგანიზატორი ზურაბ ბოქულიშვილის პრეზენტაციის სპიკერები იქნებიან მსოფლიოში აღიარებული მოქმედი სპეციალისტები, ოლიმპიადების, მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატების, ევროპული ისლამური თამაშების საორგანიზაციო კომიტეტების ხელმძღვანელები, ასევე აქ იქნება ფრედერიკ პერიე, ვლადიმერ ვოლოშინი, ლუის სილვა, ანდრეი კავუნი, ელჩინ საფაროვი და ასე შემდეგ. კონფერენციაზე განხილული იქნება თუ რა გავლენას ახდენს რეგიონის განვითარებაზე სპორტული ტურნირების ორგანიზება, ამასთან როგორ უნდა დაიგეგმოს სწორად ბრენდირებული ტურნირები. პარლამენტის სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, საქართველოს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა მასობრივი სპორტის და სპორტული ტურიზმის განვითარება და უახლოეს მომავალში საკანონმდებლო ორგანო ქმნის საკონსულტაციო საბჭოს, სადაც დარგის სპეციალისტები გაერთიანდებიან. მთავრობა ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში მდებარე ტობა-ვარჩხილის ტბის როგორც ტურისტული მიმართულების განვითარებას იწყებს. საქმის კურსისთვის ცნობილი გახდა, რომ დაგეგმილია ტბამდე მისასვლელი საავტომობილო გზის მშენებლობა და ასევე ადგილზე ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდში ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობაზე ჯერჯერობით არ საუბრობენ, მაგრამ ადასტურებენ, რომ ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში ტობა-ვარჩხილის საავტომობილო გზის რეკონსტრუქციის და მშენებლობისთვის დეტალური პროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის მომზადება მიმდინარეობს და ელექტრონული ტენდერი უკვე გამოცხადებულია და ის 1 აგვისტოს სრულდება.
სამკერვალო ფაბრიკა ელსელმა ექსპორტის გაზრდისთვის მზადება დაიწყო. კომპანიამ წელს IAP კრედიტი აიღო და ახალი დანადგარები შეიძინა. პარალელურად კი გერმანელ ექსპერტებთან ერთად თბილისსა და ლანჩხუთის ფაბრიკების რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რათა საწარმოები ევროპის ბაზრის სტანდარტებთან შესაბამისობაში მოვიდეს. ექსპორტის თვალსაზრისით გეგმავთ, რომ წარმოების ექსპორტმა ჩვენი კომპანიის 50% შეადგინოს და მუშაობდით ისეთ ბრენდებთან, როგორიც არის მონკლერი, თვინი და ასევე კოტონი. ამჟამად კი შვეიცარიისათვის დამცავ ჟილეტებს ვამზადებთ, ამბობენ კომპანიაში და განმარტავენ, რომ სააგენტო აწარმოე საქართველოში დირექტორის მოადგილე ზვიად ქლივიძე გიზის წარმომადგენელს და მის გერმანელ კონსულტანტს უკვე შეხვდა და როგორც ქლივიძე ამბობს, აწარმოე საქართველოს ორგანიზებით იანვარში გერმანიაში დაგეგმილი ასევე საერთაშორისო მიზნობრივი გამოფენა, რომელში მონაწილეობასაც სხვა კომპანიებთან ერთად ელსელმაც უნდა მიიღოს. კომპანია საწარმოო სიმძლავრეების გაზრდის მიზნით სწორედ აწარმოე საქართველოში ბიზნესის მიმართულებით ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კომპონენტით სარგებლობას გეგმავს. აწარმოე საქართველოში ექსპორტის ხელშეწყობის მიმართულების მხარდაჭერით კომპანია ნატექსი ნასჯი პროდუქციას ჰონგ-კონგში ექსპორტზე გაიტანს. კომპანია სააგენტოს ორგანიზებით 2017 წელს საკობი და სასმელი პროდუქტების წამყვან გამოფენებზე მონაწილეობდა, მათ შორის დუბაიში, ტოკიოში, ჰონგ-კონგში, სადაც წარმატებული მოლაპარაკებების შემდეგ კიდევ ერთი ახალი საექსპორტო ბაზრის მოძიებაც მოახერხა. კომპანია ნატექსი ნასჯი ქართული თხილის ექსპორტიორების მსხვილი კომპანია, რომელიც უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილ ქარხანას ფლობს და ორიენტირებულია ეკოლოგიურად სუფთა მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოებაზე. რუსეთი რამდენიმე რეგიონში კინოინდუსტრიისათვის გარკვეული შეღავათების დაწესებას აპირებს. რუსული Forbes-ი წერს, რომ 2017 წლის მარტში ქვეყანა ორი რეგიონის ადგილობრივმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა საკუთარი ბიუჯეტის გადახედვა და თანხების გამოყოფა, რომელიც მათ ტერიტორიაზე ფილმის გადაღების შემთხვევაში კომპანიის ხარჯების 20%-ს უკან დააბრუნებს. გამოცემა წერს, რომ მიმზიდველი პეიზაჟებით და საბონუსო სისტემით რუსეთის კონკრეტული რეგიონები უცხოური კინოსტუდიების ყურადღებას მიიპყრობს. შეღავათების პირველი ბენეფიციარი ფილმი და რაიონი გახდება. პრემიერის მოლოდინი უკვე არსებობს. ვლადივოსტოკში ფილმის გადაღებისათვის კომპანია Mars Media-მ დანახარჯების 20% უკან დაებრუნა, რაც დაახლოებით 700,000 რუბლია. როგორც გამოცემა წერს, მხარის ადმინისტრაციას ამ შეღავათებისათვის ბიუჯეტიდან 5 მილიონი რუბლი აქვს გამოყოფილი, 20 მილიონი რუბლი საკუთარი ბიუჯეტიდან გამოყო ასევე კალინინგრადმაც. რუსული Forbes-ი წერს, რომ მსგავსმა სისტემამ შესამჩნევი ევოლუცია გამოიწვია საქართველოში. სტატიის ავტორი მიუთითებს იმასაც, რომ საშეღავათო სისტემა მეზობელ ქვეყანაში ძალაში 2015 წელს შევიდა. უკვე 1 წლის შემდეგ კოლხი და ბოლივუდური კინოსაგის გადაღების მოედნად იქცა. მოუტანს თუ არა ფილმს წარმატება საქართველოს ტურისტული მიმზიდველობა, ეს ჯერ კიდევ გასარკვევია, აღნიშნულია სტატიაში. ისიც წერია, რომ საშეღავათო სისტემა პირველად ძალაში 90 წელს ამერიკაში კანადის ხელისუფლების გადაწყვეტილებით შევიდა. საგადასახადო სისტემის შეღავათებით კანადამ შეძლო რამდენიმე ჰოლივუდური ბლოკბასტერი მოეძდა და კანადა გადასაღებ მოედნადაც ექცია. თბილისში სასტუმრო თორის დემონტაჟი აგვისტოში დაიწყება. სასტუმრო თორის სარეკონსტრუქციო სამუშაოები კი დაფინანსების და დონორების ხელშეკრულებების დროში გაწევის გამოა გაჭიანურებული. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ თითქმის დასრულდა სამ ფინანსურ ინსტიტუტს შორის ხელშეკრულებების გაფორმება, შესაბამისად უახლოეს მომავალში საინვესტიციო პორტფელის ფორმირება დასრულდება და სამუშაოები აქტიურ ფაზაში გადავა. ჯანაშვილი პროექტში მონაწილე ფინანსურ ინსტიტუტებს ხელშეკრულების გაფორმებამდე არ ასახელებს და ამბობს, რომ პროექტი არ შეცვლილა სასტუმროს ბრენდი კვლავ პარკინგ ბაი რედისონი იქნება და ინვესტიციის ჯამური მოცულობა $25 მილიონ ადგენს. Bill Gates-ის საინვესტიციო კომპანიამ Cascade Investment-მა სატვირთო ლოჯისტიკის სტარტაპში Conway-ში ინვესტიციები განახორციელა. Bloomberg-ის ინფორმაციით, Uber-ის პოტენციური კონკურენტი კომპანია Conway უკვე 2 წელია Seattle-ში ფუნქციონირებს და საპარტნიორო პროგრამულ უზრუნველყოფასაც ავითარებს. ის სატვირთო გადაზიდვების კუთხით კომპანია Uber-ის მსგავსი მოდელია, ხოლო მისი ხელმძღვანელი Amazon-ის ყოფილი ტოპ მენეჯერი დენ ლუისია. ლუისი ამბობს, რომ ინვესტიციის ბოლო რაუნდით კომპანიამ $62 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო და
ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ კომპანიის ინვესტირებაში ამაზონის დამფუძნებელი ჯეფ ბეზოსი, კორპორაციის გენერალური დირექტორი, კომპანია Invest Active-ის ხელმძღვანელი, ბარი დილერი და საინვესტიციო ფონდის KKR-ის თანადამფუძნებელი მონაწილეობენ. ამერიკის შეერთებული შტატების სატვირთო ბაზარი წელიწადში 800 მილიარდ ამერიკულ დოლარად არის შეფასებული. ასე იყო ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილი, ახლა კი საერთაშორისო სავალუტო ბირჟებსაც უნდა გადავხედოთ, რომელზეც უკვე შოთა წარმოგვიდგენს. გასული პარასკევის მიწურულს ვივარაუდეთ, რომ ევროს მიმართ დოლარი და ევროს მიმართ დოლარიც 18 ცენტის ნიშნულს მიუახლოვდება და პროგნოზი ამერიკაში პარასკევი დღის ბოლომდე ახდა. დოლარი 14 თვის უმდაბლეს ნიშნულზე დაეცა გლობალური ვალუტების ძირითადი კალათის მიმართ, მას შემდეგ რაც ეკონომიკურმა მონაცემებმა ნავარაუდებზე პატარა შედეგები აჩვენა. რამაც ბუნებრივია შეამცირა ინვესტორთა მოლოდინი, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი მონეტარულ პოლიტიკას მესამედაც გაამკაცრებს წელს. ახლა პირიქით ამერიკის ეკონომიკური ზრდა არის მნიშვნელოვანი, ამერიკას სჭირდება ეკონომიკური ზრდა და ხარჯვის შეზღუდვა კარგ საქმეს ვერ იზამს. ამერიკის მთლიანი შიდა პროდუქტი მეორე კვარტალში 2.6%-ით გაიზარდა, რაც ეკონომიკური ანალიზის ბიუროს ვარაუდებს ემთხვევა, თუმცა პროგნოზს ჩამორჩება პირველი კვარტლის მონაცემები, რომელიც 1.2%-ზე დარედაქტირდა. ნეგატიური ეფექტი აგრეთვე იქონია პოლიტიკურმა ორჭოფობამ ვაშინგტონში, მას შემდეგ რაც ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა ვერ დაუჭირა მხარე ობამაქეარის ცვლილებას, უშუალოდ ვალუტებს რაც შეეხება, დოლარის დასუსტებით მეტწილად ევრომ და გირვანქა სტერლინგმა იხერეს, მიმდინარე თვეში ევრო-დოლარის მიმართ 3%-ით გაზვერდა. დღეს როცა ამერიკის სავალუტო ბირჟაზე ვაჭრობა გაიხსნება, 1 ევრო დოლარი და 17.9 თეთრი ეღირება, ხოლო გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 31 ცენტს აჭარბებს. დოლარის მიმართ გაიზარდა იაპონური იენის ფასიც, 1 დოლარი 111 იენზე ნაკლები ღერს. კრიპტოვალუტების ბაზარზეც საინტერესო პროცესებია, ბიტკოინის ფასიც გაიზარდა პარასკევს 222-ზე მეტი დოლარით და ახლა ერთი ბიტკოინი 2784 დოლარი ღერს. ხუთშაბათს გამოვიდა ნიუსი, რომ მაინერების 100% უშვებს პროგრამული უზრუნველყოფის განახლებით კმაყოფილების სიგნალს, რაც ანეიტრალებს ეჭვებს, რომ ბიტკოინი ორ კრიპტოვალუტად გაიყოფა. ბიტკოინის დააპგრეიდებული ქსელი აგვისტოს ბოლოს გაივლის აქტივაციას, რაც მაინერებს საკმაოდ დროს აძლევს პროგრამული უზრუნველყოფის განახლებისთვის. შეგახსენებთ ტექნიკურ ანალიტიკოსთან ვარაუდს, რომ ბიტკოინი $3000 გადასცდება, $3691-მდე მისი ფასი დაუბრკოლებლად ივლის, როგორც კი ამ წინააღმდეგობის წერტილს ყველა დროის რეკორდულ ფასს $3000 გადაცდება. თუმცა ბიტკოინის ნაბიჯები არ გაუმეორებია ეთერიუმს, მისი ფასი თითქმის 4%-ით დაეცა და ახლა ერთი ეთერიუმი $192 ღირს. კარგი დროა, ანუ მასზე ფსონის გასაკეთებლად. კვირის ბოლოს ტრადიციულად საინტერესოდ შევაჯამებთ. ჩვენ წინ ჯერ შაბათია და საინტერესო კვირა გონდება ჯამში. თუმცა დღევანდელი ეთერიდან არანაკლებ საინტერესო ამბებს და სტუმრებს გვპირდებით. ოღონდ რეკლამის შემდეგ სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.
რეკლამის შემდეგ ბრუნდებით კვლავ დავიბერო სტუდიაში, უყურებთ საქმიან დილას. ბოლო დროს შეამჩნევდით ალბათ, რომ ჩვენს ბიზნეს სიახლეებშიც ხშირად ხდება ამბები ცნობილი ბრენდებისაგან, როგორ გეგმავენ გიგანტი ავტომწარმოებლები ელექტრომანქანების წარმოების გაზრდას და შიდაწვის ძრავიანი მანქანების გამოშვების სრულად ჩანაცვლებას. იმასაც მიაქცევდით ყურადღებას, განვითარებული სამყაროს ქალაქები რამდენად აქტიურად არიან ჩართულნი გარემოზე ნეგატიური ზემოქმედების შემცირების მიზნით სრულად ელექტრომობილების მოხმარება წაახალისონ. საქართველოში არც წარმოება გვაქვს და არც რაიმე გეგმა ელექტრომობილების მოხმარების აგრესიული წახალისებისას, ამაგიეროდ ერთი კონკრეტული კომპანია აქტიურია ამ მიმართულებით და საკუთარი საკმაოდ აქტიური წვლილიც შეაქვს. ეს კომპანია e-space არის საქართველოში ელექტრომობილების რიცხვმა საკმაოდ იმატა, თუმცა იმისთვის რომ მოხმარებელმა ელექტრომობილების გამოყენება მოახერხოს, აუცილებელია ქვეყანაში საჭირო ინფრასტრუქტურის განვითარება. აი ამ ნაწილში აქტიურად არის ჩართული ტექნოპარკიც. გასული კვირის მიწურულს მორიგი დასამუხტის საშუალება ტექნოპარკის მიმდებარედ ტერიტორიაზეც დამონტაჟდა. სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ გიორგი ზვიადაძე, საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე და გიორგი ქეშელაშვილი, e-space-ის დამფუძნებელი. იმის გათვალისწინებით, რომ მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოიდგინეთ საუბარი ანა ლაპიაშვილთან და შოთა დირმელაშვილთან ერთად სამ გიორგის შორის არიმართება დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მხოლოდ და მხოლოდ პირველი კითხვა, რომ არ ვისარგებლო ჩვენი სახელის დომინანციით სტუდიაში. ბატონ გიორგი, საკმაოდ საინტერესო თემით ვიწყებთ. თუ არ ჩავთვლით თქვენი დანიშვნიდან რამდენიმე წუთში პირდაპირ ჩათვლას ჯიტადან, ეს თქვენი რიგით მესამე სტუმრობა არის ბიზნეს მედია საქართველოში. თემატიკაც რადიკალურად შეცვლილი არის. კარტრიჯებზე ვისაუბრეთ წინა გადაცემაში და ეხლა უკვე ელექტრომობილების დასამუხტზე ვართ. ეს იმას ნიშნავს, რომ ზედმეტად სწრაფად ხო არ გაიარეთ აკლიმატიზაცია, როგორც გჩვევია. პროგრესი გვაქვს. ო, იქ ჰაერი ხელშეგიწოვდა აუცილებლად. და გუნდი, რომელიც იქ არის. და დაგვხვდათ რეალურად ის რისი მოლოდინიც ჰქონდათ თუ იმაზე მეტი? იმაზე მეტი. იმაზე მეტი კი. ჩემთვის ძალიან კომფორტულია იქ მუშაობა, იმიტომ რომ ხელმძღვანელობაც და გუნდიც, რომელთან ერთადაც მუშაობ სინქრონულად ერთი მიმართულებით ვითარდებით და ამიტომ დიდი კომფორტია ჩემთვის იქ მუშაობა. ბევრი ამაზე რომ არ გავაგრძელოთ ელექტრომობილებზე მოგახსენოთ, ცხადია ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მიზანი არის ყოველგვარი ინოვაციურობის ხელშეწყობა, მით უმეტეს თუ ეს ინოვაცია ხელს უწყობს და მნიშვნელოვან კონტრიბუციას აკეთებს ზოგადად საქართველოს განვითარებაში და უსაფრთხოებაში და ერთ-ერთი არის სწორედაც თუ ჩვენ არ გვექნება კარგი გამონაბოლქვი, თუ ჩვენ არ ვისუნთქებთ სუფთა ჰაერს, სხვა ყველაფერზე ლაპარაკი ალბათ ზედმეტი იქნება. რთულია რომ ცალსახად ვიმსჯელოთ იმაზე თუ როგორ შეიძლება რომ მაქსიმალურად სწრაფად შეიცვალოს ელექტრომობილებით არსებული დიზელის და ბენზინის ძრავიანი ავტომობილები, თუმცა ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო გახლავთ პირველი სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელმაც თავის ტერიტორიაზე, საკუთარ ტერიტორიაზე დააყენა ელექტროსატენი e-space-ის დახმარებით უსასყიდლოდ, ანუ საბიუჯეტო სახსრების დახარჯვის გარეშე და ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც სურს რომ ელექტრომობილი დატენოს ჩვენს ტერიტორიაზე, შეუძლია რომ შემოგზანდეს და დატენოს. ელექტრომობილის სატენი მდებარეობს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს დაცვის ჩიხურთან ძალიან ახლოს. ეს საკითხი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ხშირად ელექტრომობილის მფლობელებს ელექტრომობილის დატოვება უჭირდათ და ფიქრობდნენ, რომ არ მოიპაროს ვინმე სატენი. სამწუხაროდ ესეთი პრეცედენტიც არსებობს საქართველოში. და ჩვენ სწორედ ვიზრუნეთ თავიდან ბოლომდე ელექტრომობილების მფლობელების ინტერესებზე, მათ შეუძლიათ უსაფრთხოდ დააყენონ თავიანთი მანქანა და დატენონ და ამ დროს შევძანდნენ ტექნოპარკში, გამოიყენონ თავისუფალი სივრცე, რომელიც ჩვენთან არის სამუშაოდ, მიიღონ დამატებითი ინფორმაცია და რა თქმა უნდა, ასევე შეუძლიათ ისარგებლონ ფაბლების მომსახურებით და განახორციელონ საკუთარი იდეები აქციონ რეალობად. ბატონ გიორგი, e-space პარკი და ისეთი ამბიციური სახელწოდებაა. ქართულ რანგში ილონ მასკოვასაც გისურვებთ თუ ამ მიმართულებით. ხო ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ჯიტას ხელმძღვანელმა ბრძანა ეხლა ეთერში, თუმცა ეს ყველაფერი დარწმუნებული ვარ თქვენ გარკვეული
ბიზნეს გაქრობით გააკეთეთ და თვალყურს ადევნებთ იმ ტენდენციას და ტრენდს, რაც რეალურად ქართულ ბაზარზე იქნება. კარგი მაგალითია და მოხარული ვართ, რომ უკვე ტექნოპარკშიც გაჩნდა დამტენი, ამას გარკვეული სიმბოლური დატვირთვაც აქვს, იმიტომ რომ იქ როგორცაც თქვა ჩვენი ტექნოლოგიების ფორპოსტში წარმოდგენილი ვართ და მეორე პრაქტიკული დანიშნულებაც აქვს, იმიტომ რომ იქ დადის ბევრი მათ შორის ის ხალხი, რომელიც ალბათ არსებული ამ პოტენციური მფლობელია ელექტრომანქანის და შესაბამისად შეუძლიათ გამოიყენონ ეს დრო, თქვათ აი ამ მარტივი პრაქტიკული ბიზნესთვის. საერთოდ ელექტროდამტენის თემა ასეთია, ეს ქმნის, ასე ვთქვათ, არჩევნის პუნქტს, point of choice ესე დავარქვი ესე მოვთარგმნე ქართულად. ეს ნიშნავს იმას, რომ როცა თქვენ გინდათ შეხვედრის დანიშვნა და ვთქვათ ან ბიზნეს ლანჩი, ან თუნდაც ყავის დალევა, თქვენ და გყავთ ელექტრომობილი, თქვენ აუცილებლად აირჩევთ ისეთ ადგილს, სადაც დატენის საშუალებაც არის. ან თუნდაც ჯიტას თავისუფალ სივრცეში სტუმრობა. ხო, ან თუნდაც ჯიტას თავისუფალ სივრცეში სტუმრობა, ხო? მე რამდენი ბუდიშანა, მე რამდენი დასამუხტივი წერტილი არის? ჩვენი გეგმა წარმოადგენს პირველ ეტაპზე 100 წელ დასამუხტივ წყობილობას, ეხლა 30-ს უახლოვდებით. აი ბოლო კვირებს რომ გადავხედეთ, ბოლო იყო თბილისის საერთაშორისო აეროპორტი, იყო ამბავი იმასთან დაკავშირებით, რომ ასევე ბათუმამდე შესაძლებელი იქნება ჩასვლა, ისე რომ ელექტრომობილის დამუხტვა გზად იყო შესაძლებელი, ესე ვთქვათ, გაიაროს ავტომობილმა. კიდევ რა სქემისგან, კონკრეტული მიზნით აკეთებთ თქვენ ამ ყველაფერს, აეროპორტი, ბათუმამდე წასვლელი გზაზე, შესაძლებლად დამუხტვის მიღების შესაძლებლობა. შემდეგი სქემა რა მიმართულებით მიდის? რამდენიმე მომენტია, რა თქმა უნდა, მაგისტრალები მნიშვნელოვანია. მაგისტრალებზე მალე გვექნება ეგრეთ წოდებული სწრაფი დამტენი, მუდმივი დენის დამტენი და ვაკეთებთ ამას ადგილებში, სადაც ადამიანს ან ელექტრომანქანის მფლობელს აქვს იმისი საფუძველი, რაღაც დრო გაჩერდეს. ეს განსაკუთრებით ეფექტურია ესეთ ადგილებში. მათ შორის ვაკეთებთ მაგალითად ბენზინგასამართ სადგურებზეც, იქ სადაც არის გარკვეული ინფრასტრუქტურა, კაფე, მაღაზია, ტრაფიკების ობიექტი. ჭირდება დამუხტვეს თუ ეს სწრაფი დამტენის შემთხვევაში, რაც ბოლოს აღნიშნეთ და ალბათ სტანდარტულიც არსებობს რაღაც. ესე იგი დრო აქ მარტივად ითვლება, დრო შეზღუდული არის მანქანის ეგრეთ წოდებული onboard charger-ით, ანუ იმ charger-ით თუ დატენის ორი ტიპი არსებობს, ეგრეთ წოდებული სრული დენით დატენვა და მუდმივი დენით შეიძლება ამ ტექნიკურ დეტალებში შესაძლოა. ძალიან საინტერესოა. მარტივად რო ახსნათ, თემა არის ესეთი, აკუმულატორი რა თქმა უნდა იტენება ყოველთვის მუდმივი დენით და გვაქვს ორი არჩევანი. ეს მუდმივი მოგეხსენებათ ქსელში გვაქვს სრული დენი. ეს სრული დენი გარეთ გავასწოროთ, ასე ვთქვათ, გადავაკეთოთ მუდმივ დენად და ეს მივაწოდოთ მანქანას. ეს არის დიდი და სწრაფი დამტენები. თუ გამოვიყენოთ მანქანაში დამონტაჟებული აპარატურა, იმას მივაწოდოთ სრული დენი შტეპსელიდან და იქ გავასწოროთ და ეს ამით დავუხდოთ აკუმულატორები. ეხლა თუ ლაპარაკია მანქანის აპარატურაზე, იქ არ უნდა ძალიან მძიმე და დიდი და მძლავრი აპარატურის განთავსება, შესაბამისად მაგალითად ყველაზე უფრო გავრცელებული ელექტრომანქანები Nissan Leaf-ი, აღჭურვილია ან 3 კილოვატიანი, უბრალოდ 3 და 3, ან 6 კილოვატიანი ასეთი დამტენებით. შესაბამისად ამ მანქანის დატენვა თუ მას აქვს 24 კილოვატ-საათიანი აკუმულატორი, დრო ჭირდება 24 გაყოფილი 3-ზე, ან 24 გაყოფილი 6-ზე, მარტივად ითვლება ეს თემა. რაც შეეხება სწრაფ დამტენებს, იქ ეს ცოტა უფრო დიდი აპარატია, სიმძლავრე აქვს 50 კილოვატი, ანუ წარმოდგენისთვის ეგ 3 კილოვატი, 50 კილოვატი აქვს, 50 კილოვატი და სწორდება დენი გარეთ, ხდება აქ გარდაქმნა, მისი გარდაქმნა მუდმივი დენა და პირდაპირ მიეწოდება მანქანას, პირდაპირ მიეწოდება აკუმულატორის სპეციალური პორტით. ნუ სპეციალური პორტით აღჭურვილი უნდა იყოს უმეტესობა მანქანების ამით აღჭურვილი. და მაშინ დატენვა ხდება სადღაც თქვა 40 წუთში სრული დატენვა, ან
ნახევარ საათში გააჩნია ტევადობას იმ აკუმულატორის. უნდა აღინიშნოს, რომ მაგალითად ტესლას, რომელიც ასე ვთქვათ, მაღალი კლასის ავტომობილია, ხო, შედარებით ძვირი ძღლის და ასე შემდეგ, აი ეს ცვლადი დენის onboard charger-იც კი 20 კილოვატიანი აქვს. ну, მაგრამ სამაგიეროდ იმას აკუმულატორების დიდი აქვს, ვთქვათ, Nissan-ზე აქვს დაახლოებით 3-ჯერ მეტი ტევადობა. ესე რომ ეს დროის და დატენვის დროისა და ვთქვათ, სიმძლავრის არითმეტიკა, ну, მარტივია და ეს აი ამ მოსაზრებებიდან უნდა დავთვალო. ახლა ახსენეთ ტესლას ბიზნეს მოდელი იყო, რომ ეს დამუხტავი ობიექტები, რო წაეხალისებინა ელექტრომანქანების მოხმარება, დამუხტვა რაღაც პერიოდი იყო უფასო. და მთელ ამერიკაში ეს დიდი ქსელი გააკეთეს, სადაც ნებისმიერ მსურველი მივიდა და უფასოდ შეერთებდა მანქანას. თქვენს ეს ნაბიჯები გადადგეთ, ხო? იცით რა არის, ამაზე ხშირად არის ხოლმე შეკითხვები, ეს ხო ჩვეულებრივი ბიზნესის კლასიკაა, როცა გინდა ხარ პირველი და ის პრესი არის პირველი, რომ რეგიონში როგორც მინიმუმ რომელიც დაკავებულია ელექტრომანქანების თქვათ პოპულარიზაციით და გაყიდვით და ასე შემდეგ ხო ასეთ შემთხვევაში ტექნოლოგიის ასე ვთქვათ პოპულარიზაცია სჭირდება რაღაცა სპეციალური მიდგომები შეამჩნიეთ შედეგები უკვე ну, შედეგებს ყველა ვამჩნევთ ალბათ, ხო? ეხლანდელი სტატისტიკა ესეთია, რომ დღეში როგორც მინიმუმ ერთი მანქანა, მეგონი ემატება ელექტრომანქანა ემატება ავტო. აი, მაგ სტატისტიკაზე მინდა მეორე გიორგის ვკითხო, ამ შემთხვევაში გულისხმობ საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარეს. დარწმუნებული ვარ, რომ სტატისტიკა, რაც ბატონი გიორგი ქეშელაშვილი ბოლოს საუბრობდა, თქვენ მიადევნებდით შემოსავლების სამსახურიდან რაღაც დინამიკას და სტატისტიკის დეპარტამენტიდან ამოიღებდით საიმისოთ, რომ მიღმა გარემოზე ზრუნვისა, რაც უმნიშვნელოვანესია და მართლაც ძალიან დასაფასებელია, ალბათ ამ დინამიკას აკვირდებით, რომელიც არის რამდენად აგრესიულად პოზიტიურია ბატონ გიორგი ელექტრომობილების იმპორტი საქართველოში. ძალიან კარგი შეკითხვაა, დიდი მადლობა. ესე იგი, ჩვენი პირველ წყარო ამ შემთხვევაში არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო, ვინც აფორმებს ამ მანქანებს, ელექტრომობილებს, ანუ მას ყველაზე კარგი ინფორმაცია აქვს რაოდენობის და ტიპების შესახებ. მინდა მოგახსენოთ, რომ როდესაც მე პირადად შევიძენე ელექტრომობილი 5 წლის წინ, მაშინ მხოლოდ 3 იყო ამგვარი, ერთი საქართველოს ბანკს ყავდა, ერთი სრულად ელექტრომობილია, დიახ, და ამ ხნის განმავლობაში მივხვდი, რომ ელექტრომობილის მფლობელს ფსიქიკა ეცვლება, ბატონმა შალოგვაიძემ ბრძანა ერთხელ ეს ფრაზა და ნამდვილად ვეთანხმები. სულ სხვაგვარად დადიხარ ადამიანი და რაღაც სხვა განწყობა გაქვს, რომელსაც ვერაფრით ვერ ახსნი, მანამ სანამ ამას არ გამოცდი. მე ძალიან ამაყი ვარ, რომ ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვისაც საქართველოში ელექტრომობილი ყავდა. სტატისტიკის მონაცემები ესეთია, რომ დაახლოებით დღესდღეობით 300-ზე მეტი ელექტრომობილია საქართველოში. სამწუხაროდ 95% არის მარჯვენასაჭიანი. სამწუხაროდ იმიტომ, რომ ესეთი რეალობა გვაქვს. ადამიანებს ერთის მხრივ სურთ ელექტრომობილების შეძენა და მეორეს მხრივ მათ უწევთ იწულებით ფინანსური საკითხის გამო ჩემი ვარაუდით კომპრომისზე წასვლა ელექტრომობილის გამოყენებისას, როდესაც ის იაპონიიდან ჩამოდის, მაგალითად, ძირითადი ელექტრომობილის ერთ-ერთი ძირითადი ნაწილი გახლავთ მულტიმედია, ანუ მონიტორი, რომელსაც როგორც ეძახით ხოლმე ჩვეულებრივად, არის იაპონურად. ცხადია, ძალიან რთულია იაპონურის გარკვევა და ძალიან ბევრ ფუნქციას, რაც ამ მულტიმედიას გააჩნია, ვერ ვიყენებთ. მეორე და ასევე ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული პრობლემა გახლავთ ის, რომ Nissan-მა იყიდა კომპანია Navtec და ეს არის SD ბარათებს უშვებს და SD ბარათი უნდა იყოს მონიტორში ჩადებული. ხშირად SD ბარათებს იპარავენ ტრანსპორტირების დროს და როდესაც მეორე ალტერნატივა არის, რომ ცალკე DHL-ით უნდა გამოიგზავნოს SD ბარათი, ხდება მათი არევა, SD ბარათის კოპირება შეუძლებელია, ხდება არაერთი პრობლემის წინაშე დგებიან ჩვენი ელექტრომობილის მფლობელები და ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ერთ-ერთი ინიციატივა გახლავთ ის, რომ შეიქმნას ელექტრომობილებთან დაკავშირებული ერთიანი ცხელი ხაზი, რომელსაც ჩვენ დიდი სიამოვნებით მხარს დაუჭერთ ყველა დონეზე.
თუ კი კერძო ბიზნესიდან, თუნდაც აი საინიციატივო ჯგუფებიდან, ახალგაზრდებიდან, ვინც ერკვევა და ვისაც უყვარს ელექტრომობილები და ამასთან დაკავშირებული სერვისები, იქნება შემოთავაზება წარმოდგენილი, თუნდაც საგრანტო პროექტის სახით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი კომიტეტი მიიღებს დადებით გადაწყვეტილებას, თუ კი ჯგუფი იქნება კვალიფიციური. მეორე საკითხი გახლავთ ის, რომ ერთ-ერთმა ქართველმა პირმა, ბატონმა ზვიად ციკოლიამ, თუ არ ვცდები Facebook-ზე დაწერა, რომ სურდა ელექტრომობილების წარმოება და მინდა მოგახსენოთ, რომ ეკონომიკის მინისტრი პირადად დაუკავშირდა, მის სახელით დაუკავშირდნენ და შეხვედრა დაიგეგმა, რამდენადაც მე ვიცი, სხვა დეტალები საფრთხის კურსში არ ვარ. თქვენ გულისხმობთ ის აწარმოე საქართველოში რომ იყო, სამწუხაროდ მე ზვიადი განიცდიდა, რომ მიყოლა არ იყო ბატონ გიორგი ამ თემაზე. მე მზად ვარ, რომ ნებისმიერ ჩვენი ანუ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო გახლავთ ეკონომიკის სამინისტრო სიპი, ბატონი გიორგი გახარია ჩვენი ხელმძღვანელი ბრძანდება და მზად ვარ, რომ ყველა დონეზე, რა თქმა უნდა, ერთიანი ხედვით, რაც მას გააჩნია ბატონ მინისტრს, ხარი დავუჭიროთ ბატონ ზვიადს, თუ კი რაიმეში შეგვიძლია ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში. მეორე საკითხი გახლავთ ელემენტების წარმოება. ძალიან ხშირად ამბობენ, ანუ თქვენი კითხვის პასუხი ეს გახლავთ, რომ უფრო მეტ ადამიანს უნდა ელექტრომობილის შეძენა. ჩემთან პირად საუბარშიც უთქვამთ არაერთხელ, რომ აი ძალიან გვინდა რომ შევიძინოთ, მაგრამ აი ქალაქგარეთ ვერ გავალთ. ამ მანქანის იმედზე ვერ ვიქნებით. მეორე მანქანაც უნდა გყავდეს. რატომ? იმიტომ რომ 80-დან 120 კილომეტრამდე გადის. თუ ელექტრომობილის მოხმარება კარგად არ იცი ადამიანმა, მაგალითად, ჩამოწეული ფანჯრებით, ჩართული კონდიციონერით, რამოდენიმე ადამიანის დაждდომით, გასავლელი მანძილი მცირდება, აღმართი არასწორი ტარება, ანუ სწრაფი ტარება და არაეკონომიური რეჟიმით ტარება. შესაბამისად, ამ მანქანის მფლობელმა გარკვეულწილად უნდა გაუგოს მანქანას და იმგვარად მართოს მანქანა, რომ საუკეთესო შედეგი მიიღოს საკუთარი თავისათვის. მე მგონია, რომ ელექტრომობილების განვითარება იმდენად სწრაფია, რომ საქართველოს ამას აყვება და უფრო მეტი ელექტრომობილი იქნება. ბატონ გიორგი. თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ესე იგი უკვე ტრადიციული ტექნოლოგიით, ჩვეულებრივი Nissan Leaf-ით, ესე იგი თელავამდე ჩავედი, ანუ კომბორის უღელტეხილის გადავლით, ასე ვთქვათ. კომბორით? კი, და იქ დავტენეთ მანქანას, სოკარის ბენზინგასამართ სადგურზე გვაქვს დამტენი და რამდენიმე საათი დავტენეთ და უკან ჩამოვედი, ჯერ კიდევ 20-25 კილომეტრის რეზერვი იყო. ჩვეულებრივ Nissan-ზე არის საუბარი? ჩვეულებრივ Nissan-ზე არის საუბარი 24 კილოვატ-საათიანი აკუმულატორით. იმის თქმა მინდა, რომ ქალაქის შემოგარენი პრობლემა არ არის. რა თქმა უნდა, ცოტა პრობლემატურია, ვთქვათ, თბილისი-ბათუმის დისტანცია, ან ასე შემდეგ, როგორც მინიმუმ რაღაც გაჩერება მოგიწევთ, მას შემდეგ რაც დამტენებით იქნება. თავარია დაბრუნდით, ბატონ გიორგი, იმიტომ თელავიდან უკან დაბრუნება მე ყოველთვის მიჭირს მაგალითად. ესე იგი ეგ ეს არის შესწავლილი მაქვს ტექნიკა როგორ დავქნა და ანუ იზრდება და თქვენთვისაც ზარდია ეს სტატისტიკა რაზეც ჩიტას ხელმძღვანელი საუბრობდა სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით გულისხმობ მომსახურების სააგენტოს და ეს მზარდი იქნება წლის ბოლომდე რამდენ მანქანას ელით და ამით დავასრულოთ ჩვენი აი სტატისტიკის მზარდი როგორ ვთქვა გამოანგარიშება მაინტერესებს უფრო ბიზნესისგან არის როგორც მინიმუმ აი თქვათ არის პირობითად 350 ავტომობილამდე 300 ალბათ გაორმაგდება ან 2017-ში 60%-ით მაინც მოიმატებს იმიტომ რომ რეალობაა ესეთი რომ ყოველ დღე ან ორი მანქანა ემატება ავტოპარკს. ჩემი ინფორმაციით 1000 მანქანას გადავწდებით წლის ბოლოს. დიახ, და ამისი თქმის საფუძველი მაქვს ძალიან კარგი ინფორმაციას დაყრდნობით. ვინაიდან Nissan-მა ნახა რომ Nissan-ი აკონტროლებს ადგილმდებარეობას თავისი მანქანების. ნახა რომ ძალიან მკვეთრად გაიზარდა ავტომობილისტების რაოდენობა საქართველოში. ერთ-ერთმა ქართულმა კომპანიამ Nissan-თან მიმოწერის შედეგად მიიღო უფლება სადემონსტრაციო მანქანები Nissan-ის სერვის ცენტრებიდან წამოიყვანოს საქართველოში სარეალიზაციოდ. მანქანები, რომლებიც არის 2012, 13, 14 წლის და გარბენი აქვს 5000 კილომეტრამდე. ანუ ტესტ დრაივის მანქანებზეა საუბარი. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო დაუკავშირდა და ყველანაირად მხარდაჭერა აღუთქვა ამ ორგანიზაციას და ნებისმიერ სხვას, ვინც ინოვაციურ პროდუქტებს და ელექტრომობილებს საქართველოს შემოიტანს. გვინდა რომ სატენების წარმოებას დავიწყოთ საქართველოში და დიდი სიამოვნებით ვიწვევთ კერძო სექტორს ამ ინიციატივით ჩვენთან. რამდენიმე თემა გააჟღერა, ძალიან მნიშვნელოვანი გიორგი ზვიადაზე დღეს დილიდან ჩვენთან საუბარში ზვიად ციკოლიას ინიციატივებიდან დაწყებული დამთავრებულ სხვა თემებზე
დარწმუნებული ვარ 3-4 სიახლე ჩვენ საინფორმაციო სააგენტოს ვებგვერდზეც სულ მალე გამოცხება. მადლობა მას სტუმრობისთვის საქართველოს ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე და მე პირადად გავიცანი ბატონი გიორგი ქეშელაშვილი, რომელიც space-ის დამფუძნებელია. ბატონ სულხან გვალიას მოკითხვა ჩვენგან. საკმაოდ გადასაცემია ალბათ ახლა ხელს მიქნევს იქიდან სულხან გამომარჯოს და წარმატებები space და ყველა იმ ამბიციურ ნაბიჯს რაც ახლავს თან მართლა ძალიან მაგარ პროექტს. და შემდეგში ელექტროსკუტერებზე ვისაუბროთ. ხო, რომელიც უკეთ კალაკში. ხო, შემდეგში ჩემი თავი უნდა დავტესტო, თელამდე ოღონდ ჩავიდე გომბორით ელექტრომანქანით და მე თავაზობთ რომ ერთი მედიატორი გავაკეთე ჭიტასთან ელექტრომობილებით. ბატონ გიორგი, მე თქვენ და ბატონი გიორგი ქეშელაშვილი ერთ მანქანაში თუ ჩავთ, გომბორამდე ვერ მივახცევთ, ბერწმუნდეთ ჩემი გაბარიტებიდან გამომდინარე, ასე რომ გაბარიტების პრობლემა არავის არ აქვს. სიმძიმე, სხვათა შორის ყველაზე მნიშვნელოვანი, მე ნახევრად ელექტრომანქანა ვყავს, ანუ ეს ისა მართლა ბევრმა არ იცის და ეხლა ვატყობ რომ რაღაც საინტერესო თემების დაგეგმა მინდა ყოველ შემთხვევაში გიორგი ზუიადაძის საუბარმა ნარატივმა მომცა ამის ინსპირაცია რომ სწორად გამოყენება ელექტრომანქანების მე მგონი აქ მთავარი პრობლემა ეს არის ნაწილობრივ ახსნა უკვე ეგ კი ოღონდ ცოტა არ უნდა შევაშინოთ ალბათ. არა, რას ვაშინებთ? პირიქით ახლა 1000-მდე როავა. ეს ამბავი ამის გაჩერება ჯამთელი ყობა. ორი თემა. ხო, ერთიან კომპლექსი. ერთი თემა აქვს, რომ რამდენად საქართველოს აქვს ძალიან სუფთა გრიდი, ანუ ჰიდროენერგიაზე ვარ ჩვენ ძირითადად, ხო? აი ამ ჩანაცვლება ხდება იმპორტირებული საწვავის და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია კიდე რა. გაუთავებლად ძირითადი კრიტიკა ელექტრო-ენვირონმენტალისტების მხრიდან ელექტრომანქანების შესახებ ის ისმის ხოლმე რომ მაინც ნახშირის თბო ელექტროსადგურებით მაინც ნახშირს წვავ და მაინც ზიანი ადგება უნდა გითხრათ ესტონელებს აქვთ ეგ პრობლემა იქაც ძალიან განვითარებულია ელექტრომანქანების ინფრასტრუქტურა მაგრამ ჩვენ ქართველებს ეს არ გვეხება ეგ პირდაპირ ჩვენთვის არის ტექნოლოგია წარმატებები გიორგი რეკლამაზე გავიდეთ სულ მალე დავბრუნდებით აღმოსავლეთ უკრაინაში მალაიზიური ბოინგის ჩამოგდებიდან 3 წელი გავიდა კრემლისტური მედია ავიაკატასტროფის დღიდან მოყოლებული გამუდმებით ეწევა დეზინფორმაციულ კამპანიას საზოგადოების შეცდომის შეყვანის მიზნით და უკრაინულ მხარეს ადანაშაულებს არგუმენტებად კი BBC-ს დოკუმენტურ ფილმს იყენებს და არასწორ ფოტომასალას აქვეყნებს манипуляციური სიუჟეტის რეალური ფაქტები და აფეთქების დეტალები ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მარიამ ადამიანის სიუჟეტში. ბუკის ტიპის საზენიტო სარაკეტო კომპლექსის მიერ აღმოსავლეთ უკრაინაში მალაიზიური ბოინგის ჩამოგდებიდან 3 წელი გავიდა. კრემლისტური მედია ავიაკატასტროფის დღიდან მოყოლებული გამუდმებით ეწევა დეზინფორმაციულ კამპანიას საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით. ინციდენტთან დაკავშირებით რუსული მედია საშუალებების მიერ გავრცელებული კონსპირაციული თეორიები ავიაკატასტროფაში უკრაინულ მხარეს ადანაშაულებენ. აღნიშნულის დასადასტურებლად ხშირად იყენებენ ფრაგმენტებს BBC-ს მიერ ამ თემაზე მომზადებული დოკუმენტური ფილმიდან ვინ ჩამოაგდო MH17, რომელიც სინამდვილეში პირიქით ეჭქვაში აყენებს რუსული მედიის მიერ გავრცელებულ კონსპირაციებს, თუმცა რუსული პროპაგანდა და რამდენიმე ქართული კრემლისტური მედია საშუალება აღნიშნულ კონსპირაციებს BBC-ს ერთადერთ ვერსიად ასახებს. რუსული პროპაგანდა დოკუმენტური ფილმის ერთადერთ შინაარსობრივ მხარეს სწორედ ამ კონსპირაციებს წარმოაჩენდა, მაშინ როდესაც თავად ფილმი ამ თეორიებს ეჭვის ქვეშ აყენებს. ძირითადი გზავნილი ამ თეორიების არის ის, რომ მალაიზიური ბოინგის ჩამოგდებაში უკრაინის საჰაერო ძალები მონაწილეობდნენ. ამავე თემას მიეძღვნა გასულ კვირას ტელეარხებზე რასია 24-სა და NTV-ზე გასული манипуляციური სიუჟეტები, სადაც სამგზავრო თვითმფრინავის ჩამოგდების ინციდენტის გამოძიების მიზნით შექმნილი ერთობლივი საგამოძიებო ჯგუფი მიკერძოებულობაში დაადანაშაულეს. რასია 24-ის სიუჟეტში ყალბაც წარმოაჩინეს ფოტო, რომელიც BBC-ს დოკუმენტურ ფილმშია გამოყენებული და ჰაერში იმ რაკეტის მიერ დატოვებულ კვალს ასახავს, რომელმაც მალაიზიური ბოინგი გაანადგურა. თუმცა აღნიშნული ფოტო ონლაინ საგამოძიებო რესურსის Bellingcat-ის მიერ დაწვრილებით იქნა გამოკვლეული და დადგინდა, რომ ის ნამდვილად ავთენტურია.
ამასთან 2016 წლის 28 სექტემბერს ერთობლივი საგამოძიებო ჯგუფის მიერ წარმოდგენილი ახალი ფოტომტკიცებულება ასევე ასახავდა ბუკის რაკეტის მიერ ჰაერში დატოვებულ კვამს და იმავე ადგილს, რასაც BBC-ს დოკუმენტურ ფილმში გამოყენებული ფოტო ასახავს. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ რაკეტის კვალი ნამდვილია, ხოლო Russia 24-ის მიერ ფოტოს ყალბად წარმოჩენის მცდელობა манипуляციური. შეერთებულმა შტატებმა ამ გამოძიებას, ჰოლანდიელების გამოძიებას მისცა თავისი სატელიტური ინფორმაცია, სატელიტებით მოპოვებული ინფორმაცია, მათ შორის ინფრაწითელ სპექტრში გადაღებული სურათები და იქ ზუსტად არის დაფიქსირებული რა წერტილიდან მიფრინავს რაკეტა, ზუსტად არის დაფიქსირებული აფეთქების მომენტი, აფეთქების ადგილი. ასე რომ პრაქტიკულად ეჭვი აღარ ჩნდება იმისა, რომ ეს არის რუსების ნასროლი. ყველაფერი ცნობილია, მანქანის საბორტე ნომერიც კი ცნობილია ის მეთაურები, რომლებიც შეიძლება და ყოფილიყვნენ პასუხისმგებლები ამ აფეთქებაზე. ტელეკომპანია NTV-ის სიუჟეტში აღინიშნა, რომ სხვადასხვა ექსპერტების მოსაზრებით მალაიზიური ბოინგის საქმეზე შექმნილი საერთაშორისო საგამოძიებო ჯგუფის მიზანი ავიაკატასტროფაში რუსეთის დადანაშაულება იყო. სიუჟეტში რუსული პროპაგანდის მხრიდან არაერთხელ გაჟღერებული მტკიცებაა მოყვანილი, რომ ბუკის მწარმოებელი კომპანია ალმაზ-ანთეი ამ ტიპის შეიარაღებას უკრაინისგან განსხვავებით აღარ იყენებს. რეალურად ბელინქეთის საგამოძიებო ჯგუფმა სოციალურ ქსელში გამოყენებული ვიდეოებისა და ფოტოების გამოყენებით დაადგინა, რომ კატასტროფამდე ერთი თვით ადრე რუსეთის 53 ანტისაჰაერო სარაკეტო ბრიგადის კოლონა უკრაინის საზღვრის მიმართულებით მოძრაობდა, რომელშიც დაფიქსირებული ბუკ-M1 სწორედ ძველი 978 M1 მოდელის რაკეტებით იყო აღჭურვილი. იმავე მოდელის რაკეტით იყო აღჭურვილი 2015 წელს ციმბირში გამარჯვების დღისადმი მიწყვნილ სამხედრო აღლუმზე გამოყენებული ბუკ-M1. გარდა ამისა 2013 წლის 2 დეკემბერს რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინის სომხეთში განთავსებულ გიუმრის 102 რუსულ სამხედრო ბაზაზე ვიზიტის დროს გადაღებულ ფოტოზე სწორედ 978 M1 ტიპის რაკეტით აღჭურვილ ბუკ-M1-ის ფონზე დგას. რუსეთი უკვე დიდი ხანია ჩამოყალიბდა ტერორის სახელმწიფოდ. რუსეთი იყენებს ძალას და ძალის გამოყენების შიშს იმისთვის, რომ მიაღწიოს და ამ დაშინების მეთოდით მიაღწიოს თავის პოლიტიკურ ამოცანებს. ეს უკვე არაერთხელ იყო აღიარებული მთელი საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ და ეს პროცესი ბუნებრივია ბევრ სხვადასხვა განზომილებაში გამოიხატება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დადასტურება ამისი სწორედ იყო მალაიზიური თვითმფრინავის ჩამოგდება რუსული ოფიციალური სახელმწიფო სტრუქტურების მიერ მხარდაჭერილი ტერორისტული ორგანიზაციების მხრიდან, რომლებიც აწარმოებდნენ ბრძოლას უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე, უკრაინის სუვერენული მთავრობის წინააღმდეგ. 2014 წლის 17 ივლისს მალაიზიური ავიახაზების სამგზავრო თვითმფრინავის ავიაკატასტროფას 298 მგზავრი, მათ შორის 80 ბავშვი შეეწირა. 2016 წლის 28 სექტემბერს ავსტრალიელი, მალაიზიელი, უკრაინელი და ბელგიელი გამომძიებლებისაგან შემდგარმა ერთობლივმა საგამოძიებო ჯგუფმა სხვადასხვა მტკიცებულებებზე დაყრდნობით დაასკვნა, რომ მალაიზიური ბოინგი რუსეთიდან უკრაინის ტერიტორიაზე გადასული საზენიტო სარაკეტო კომპლექსის ბუკის მიერ გასროლილმა რაკეტამ ჩამოაგდო. ამასთან რაკეტა გასროლილი იქნა ქალაქ სნიჟნედან 6 კილომეტრით სამხრეთით მდებარე ადგილიდან, რომელიც პრორუსული სეპარატისტების კონტროლ ქვეშ იმყოფებოდა. ისტორიის გაყალბების კიდევ ერთ ფაქტზე ვისაუბრებთ. ამჯერად უკვე სტუმართან ერთად გიორგი რევიშვილი, მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტი გსტუმრობს საქმიანი დილაში. ამ შემთხვევაში 8 ივნის უკვე საქართველოს და მსოფლიოს გამოქვეყნებულ მასალასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ, სადაც აღწერილი იყო ასეთი ამბავი, რომ გერმანიამ საქართველოს ისტორიული ტერიტორიები დააკარგვინა. აი რაში მდგომარეობდა თავად манипуляციური ამ შემთხვევაში ინფორმაცია და რამდენად შეგვიძლია მისი სრულად გაქარწყლება, ამაზე გიორგი ისაუბრებს პროდაცვლებით დილა მშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიახ, გადაწყვეტენ პირველ რესპუბლიკასაც ჩვენი პროპაგანდისტული მედია საშუალებები და საუბარი იყო, რომ გერმანიამ თითქოს საქართველოს პირველ რესპუბლიკას ჩამოართვა ისტორიული ტერიტორიები, ასევე დადო ხელშეკრულება გერმანიასთან, გერმანიის ძალით და გერმანია შეეძლო თითქოს საქართველოს, უბრალოდ მოახდინა საქართველოს სტრატეგიული წერტილების ოკუპაცია და ამ ყველაფერს სტატიის ავტორი ვიკიპედიას მასალებზე დაყრდნობით აქვეყნებს. და პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ვიკიპედია არ არის ვალიდური წყარო, რომ შეადგინა შენი სტატია, იმიტომ რომ აკადემიურ სფეროში საერთოდ არ ეყენებენ ვიკიპედიას ციტირების საშუალებად. ეს პირველ რიგში, ხოლო შემდეგ დაუბრუნდეთ გერმანია-საქართველოს ურთიერთობებს. გერმანია იყო ერთადერთი ქვეყანა იმ პერიოდში, რომელმაც საქართველოს სახელმწიფოებრიობა შექმნა და ამას მოწმობს რამდენიმე ფაქტი. პირველ რიგში ეს იყო, ვთქვათ, იქით უნდა დავიწყოთ, რომ ჯერ პრესლიტოვსკი დადებული ხელშეკრულება, რომელიც დაიდო გერმანიას ავსტრო-უნგრეთის
თურქეთს, ოსმალეთის იმპერიასა და რუსეთს შორის. რუსეთმა არ გაითვალისწინა საქართველოს, ანუ ამიერკავკასიის იმ დროინდელი ამიერკავკასიის ინტერესები და დაუთმო ლენინის ბოლშევიკურმა რუსეთმა დაუთმო ეს ტერიტორიები ყარსი არდაგანი და ბათუმი ოსმალეთის სასარგებლოდ დათმო. მეორე ფაქტი ეს არის, რომ 24 მაისს იგზავნებოდა თბილისში დეპეშა, რომელსაც გამორჩენილი ქართველი დიპლომატი მასში ადგინა, ეს იყო ზურაბ ავალიშვილი, სადაც ნათლად იყო აღწერილი, რომ გერმანიამ განაცხადა, რომ თუ საქართველოს გამოაცხადებდა დამოუკიდებლობას, მასთან შეეძლო ურთიერთობების დამყარება და იქნებოდა მისი დამოუკიდებლობის გარანტორი. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ნათლია სწორედ გახდა გერმანიის იმპერია იმ დროს. ამ რაც შეეხება სტრატეგიული წერტილების ოკუპაციას, ესეც დეზინფორმაცია, იმიტომ რომ ამ სტრატეგიულ წერტილებზე იყო შეთანხმება დადებული, ფოთის ხელშეკრულებაზე არის საუბარი 1918 წლის 28 მაისს, სადაც საუბარია, რომ ეს ტერიტორიები, თქვათ, ფოთის პორტი ან სხვა სარკინიგზო მაგისტრალი გაკონტროლდება მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მთავრობასთან შეთანხმებით და იქნება ორმხრივი კომისია, რომელიც შეადგენს ამ წერტილებზე ზედამხედველობას. შესაბამისად, ეს ოკუპაციის თემა ამ სტრატეგიული წერტილების ესეც არასწორია. და მესამე და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ის არის, რომ ამ ფოთის ხელშეკრულებებთან ერთად 1918 წლის 28 მაისს დაიდო დამატებითი ხელშეკრულებები, რომლებიც საქართველოს ეხმარებოდა ეკონომიკურად. გერმანია საქართველოს გამოუყოფდა სესხს და შესაბამისად დაეხმარებოდა სახელმწიფოებრიობის შენებაში. და კიდევ ერთი ფაქტი არის ის, რომ სწორედ გერმანიამ და გერმანულმა ჯარებმა, რომელიც თქვათ, აქ სწრაფად ფორმირდა, იმიტომ რომ იყვნენ გერმანელი ტყვეები და ასევე ექსპედიტორები, ვინც საქართველოში იყო მანამდე ჩამოსული მე-18 საუკუნიდან, შეიქმნა სწრაფად რაზმები და ეს სარკინიგზო წერტილებზე გერმანიის ბაირაღები ფრიალებდა, რაც მესიჯი იყო იმ დროს ოსმალეთისთვის, რომ აქ საქართველოს შედიოდა გერმანიის პროტექტორატში, შესაბამისად არავის შეეძლო ამ ტერიტორიის ოკუპაცია 1918 წლის ზაფხულში მაინც. შესაბამისად, ეს სტატია არის ძალიან დეზინფორმაციული და არის გამოგონილი, შესაბამისად, უნდა ვენდოთ ფაქტებს და არა კონკრეტული ადამიანის ფანტაზიას. ძალიან მოკლე კითხვა, სრულად ამომწურავი, ასე ვთქვათ, თქვენი გამოსვლისას. 4 მიზეზი რა და 4 თემა, რაც თქვენ დავასახელეთ, გიორგი, დანიშნულება მაინტერესებს ამ შემთხვევაში გერმანიის დამონათებისა თქვენი აზრით, რა იყო ეს საერთო სურათი შეჯდება ევროპული მიმართულებისა თუ უფრო ღრმა ფესვები აქვს ამ ყველაფერს. ერთი მხრივ ის იყო, რომ საქართველოს სტრატეგიული ტერიტორია იყო, ეს ერთი გერმანიისთვის, თან რა თქმა უნდა, ევროპული სახელმწიფო იყო საქართველოს, შესაბამისად ევროპული კულტურა და კავშირები გერმანიასთან ყველაზე მარტივად შეეძლო საქართველოს ტერიტორიას. ბრიტანეთთან უწევდა კონკურენცია. თავისთავად, პირველი მსოფლიო ომი მიმდინარეობდა, აქ დიდი გლობალური პოლიტიკის ნაწილიც იყო და შიდა ლოკალური პოლიტიკის, აქ აღსანიშნავია ყველაზე დიდი მნიშვნელობა, რაც ჩვენს ისტორიოგრაფიაში ნაკლებად არის ცნობილი, რომ საქართველოს დიპლომატიამ ერთ-ერთი საოცარი როლი შეასრულა ამ გერმანულ და ქართული ურთიერთობების დამყარებაში და ესეც აღსანიშნავია და ეს უნდა ვიცოდეთ. დიდი მადლობა გიორგი რევიშვილს, მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტს, მორიგი კვლევისთვის. მოკლე პაუზაზე გავდივართ კალენდრის სახით. ვრცელი ამინდის სახით. ვრცელი ამინდის, კარგი. ამინდის პროგნოზი იყო შედარებით გრძელი პროგნოზით, 3 თვის ამინდის პროგნოზით დატკბით. ბევრი პლუსი იქნება და გული არ გაგისკდეთ.
სახელმწიფო დაფინანსებით ზაფხულის განმავლობაში 7 სხვადასხვა ლოკაციაზე განთავსებულ ბანაკში 11000 სკოლის მოსწავლე გაემგზავრება. მსგავსი ტიპის და მასშტაბის ბანაკებს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო წელს პირველად უყრის თავს და ახორციელებს. თემაზე უფრო მეტ ინფორმაციას უკვე სტუმრებთან ერთად თათია ჩაფიჩაძე მოგვაწვდის. თათია, დილა მშვიდობის მივესალმები ჩვენს სტუმრებს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ანა კლია, მანავი, კაჭრეთი, სალიბაური, ბათუმი, ქუთაისი და წყნეთი. ეს ის ლოკაციებია, სადაც წელს 60-მდე ნაკადი ჯამში 11000 სკოლის მოსწავლე გაემგზავრება. როგორც ჩვენ უკვე ახსენე, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, სპორტისა და ჯანდაცვის სამინისტროებთან ერთად მსგავსი მასშტაბის პროექტს წელს პირველად ახორციელებს. უფრო დეტალურად თემაზე საუბარს განათლების სამინისტროს პროექტის ხელმძღვანელთან სოფო ჩიტიძესა და სპორტის მინისტრის მოადგილესთან რეზო ჯაველიძესთან ერთად განვაგრძობთ. დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველი კითხვით სოფო თქვენთან განმოვალთ, თუ შეიძლება დეტალურად რომ გითხრათ, რითი განსხვავდება წლევანდელი ბანაკები 2017-ის სხვა წლებისგან და რა პროგრამით იქნება დატვირთული ის? დილა მშვიდობის, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. რაც შეეხება ბანაკებს, წელს სრულიად განსხვავებული მასშტაბით წარსდგა განათლების და მეცნიერების სამინისტროს საზოგადოების წინაშე, თუ კი აქამდე მხოლოდ 600-მდე ბავშვს ჰქონდა შესაძლებლობა შარშან თუ გადავხედოთ განვლილ წლებს. 600-მდე ბავშვს ჰქონდა შესაძლებლობა მიიღო მონაწილეობა ზაფხულის ბანაკებში, წელს ეს რაოდენობა გაცილებით გაიზარდა და 11000-მდე მოსწავლე დაისვენებს და ზაფხულს გაატარებს 7 სხვადასხვა ლოკაციაზე. ჩვენთან ერთად პროექტში ჩართულები არიან სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრო, ასევე საქართველოს თავდაცვის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო და შინაგან საქმეთა სამინისტრო. 7 სხვადასხვა ლოკაციაზე სხვადასხვა განსხვავებული პროგრამებს თავაზობთ წელს ჩვენს მოსწავლეებს. კატეგორიას რაც შეეხება მონაწილეებს ან რის მიხედვით მოხდება შერჩევა, ალბათ საინტერესოა, როგორ იქნება? ძირითადი ნაწილი ამ ეტაპზე ძირითადი შერჩევის კრიტერიუმს წარმოადგენს მცირე კონტინგენტიანი სკოლები, გულისხმობ ისეთ სკოლებს, სადაც 200-მდე მოსწავლეა, მე-7 და მე-8 მე-9 კლასის მოსწავლეებს შეუძლიათ თავიანთი სურვილის შესაბამისად ელექტრონულად დაარეგისტრირონ, ესე ვთქვათ, საკუთარი თავი ამ ბანაკებში მონაწილედ. თუმცა ჩვენი მიდგომა არის ესეთი, რომ დასავლეთ საქართველოს სკოლის მოსწავლეები ვცდილობთ, რომ წამოვიყვანოთ აღმოსავლეთ საქართველოში და პირიქით აღმოსავლეთ საქართველოს დასავლეთ საქართველოში. როგორ იქნება პროგრამა უშუალოდ რა მიმართულებით იქნება დატვირთული, რა პერიოდის განმავლობაში შეეძლებათ მოსწავლეებს დასვენება და როდისთვის? თვითონ ბანაკი ერთკვირიანია, პროგრამა განსხვავებულია ლოკაციის მიხედვით, მაგალითად თუ ავიღებთ სალიბაურის ბანაკს, აქ პროგრამა არის ეკობანაკია, ეკოლოგიას მიმართულებით, ბავშვებს უტარდებათ თემატური და პრაქტიკული ტრენინგები ამ მიმართულებით, ასევე დატვირთულია პროგრამა სხვადასხვა შემეცნებითი და სპორტული აქტივობებით, იმიტომ რომ სპორტული, ასე იგი ჯანსაღი ცხოვრების წესი ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტია, რაც გვინდა რომ დავნერგოთ ჩვენს სკოლებში და რა თქმა უნდა ბანაკების საშუალებით ვცდილობთ რომ ხელი შევუწყოთ ამ პროცესს. ასევე რიგ ბანაკებში აქვთ სხვადასხვა შემეცნებითი გასვლითი ტურები, მაგალითად ბათუმის ბოტანიკურ ბაღში, აქვთ ტურები აკვარიუმში, სადაც ეცნობიან ესე ვთქვათ სხვადასხვა მრავალფეროვანი და დატვირთული პროგრამა. დიახ. ჯანსაღი ცხოვრების წესი ვახსენეთ და ბატონეზოსთან მინდა შემდგომი კითხვით გადავიდე, რამდენადაც ვიცი მანავი და ანაკლია ეს არის ლოკაციები, სადაც სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო ახორციელებს ასე ვთქვათ მთლიან პროგრამას. თუ შეიძლება უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა მიმართულებით იქნება წარმოდგენილი თქვენი ბანაკი? კეთილი, მეც მივესალმები თქვენს მაყურებელს. წელს ძალიან უნიკალური პროექტი არის, რამოდენიმე უწყება მონაწილეობს. ქალბატონო სოფიომ ახსენა, რომ შარშან განათლების სისტემის ფარგლებში რაღაც ლიმიტირებული რაოდენობით ქონდა შესაძლებლობა ახალგაზრდების მიღებით. ჩვენი მხრივ, ჩვენი სამინისტროც ახორციელებს ბანაკებს, თქვენ ახსენეთ ანაკლია შაუში ასევე. მაგრამ აი საერთოდ ძალისხმევის გამოიღო, რომ ნამდვილად უნიკალური შესაძლებლობა გვაქვს 11000 ახალგაზრდას უმასპინძლოთ. კონკრეტულად იმ ბანაკები, რომელიც თქვენ ახსენეთ, გვაქვს შესაძლებლობა სპორტული აქტივობის აღონიზებების, სხვადასხვა აქტივობების შევთავაზოთ ჩვენს ახალგაზრდებს, არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა, გვყავს ძალიან კარგად დატრენინგებული ჩვენი ლიდერები, ვინც მონაწილეობს ამ პროექტში და ეხმარება, ისევ როგორც არიან მანდატურები, რომელიც ეხმარებიან ამ საერთო საქმეს, ასე რომ ნამდვილად არ მოიწყენენ ჩვენი ახალგაზრდები. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა ერთობლივად განათლების სამინისტროს, ისევ როგორც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად სტუმრებოდით მანავს კონკრეტულად და
და ამჯერად ასეთი სახალისო და საინტერესო ბანაკები ყოველთვის დასამახსოვრებელი იქნება ნებისმიერი ყოფი ადამიანისათვის, როგორც დამსვენებლისათვის, ასევე სტუმრისათვის. რა პერიოდში მოხდება ბავშვების მოსწავლეების გადაყვანას თქვა და ჯამში თითოეულ ჯგუფში რამდენი ბავშვი იქნება წარმოდგენილი? ესეთ ბანაკები ზომის მიხედვით სხვადასხვა არის, მაგალითად ანაკლიაში შესაძლებლობა გვაქვს ერთ ნაკადზე 288 ახალგაზრდას უმასპინძლოთ, დაახლოებით 130-115 შეგვიძლია უმასპინძლოთ ან შაურში, ან მანავში და ასე შემდეგ. სხვადასხვა ლოკაციებზე სხვადასხვა შესაძლებლობები გვაქვს, მაგრამ ჯამში გროვდება 11000 ახალგაზრდა. რაც შეეხება თვითონ აქტივობებს, მინდა აუცილებლად ხაზი გაუსვა, რომ წლევანდელ წელს გვაქვს განსაკუთრებული, მივახსენე უნიკალური იმ კუთხითაც, რომ გვაქვს ერთი სამხედრო დღეც. ასეთი შესაძლებლობა აქამდე არ ქონდა და თავდაცვის სამინისტრომ ძალიან საინტერესო წინადადებით მოგმართა, რომ ერთ დღეს თქვა შესაძლებლობა ქონდა ჩვენს ახალგაზრდებს, რომ დაითვალიერებინათ ის სამხედრო ტექნიკა, რომელიც დღეს აქვს აღჭურვაში ჩვენს სამხედროებს და ასევე გასაუბრებოდნენ უშუალოდ სამხედრო მოსამსახურეებს. მანავის ბანაკი უშუალოდ არის სამხედრო ბაზა, ასე ვთქვათ, სადაც რომელიც გადაკეთდა თქო ზაფხულის განმავლობაში საბანაკე მიზნებისათვის. ზოგადად ყველა ბანაკს თავისი დასაწყისი და ბოლო ძირითადად 2 თვის განმავლობაში გრძელდება, ყველა სხვადასხვა დროს სრულდება, ძირითადად ან აგვისტოს ბოლოს, ან სექტემბრის პირველ ან მეორე კვირაში. კი ბატონო, როგორც ვიცი, გაქვთ ასევე პროგრამა სტუდენტებისთვისაც, ჩაორიახსენე, სადაც ხდება. ამ შემთხვევაში რამდენ სტუდენტზე ხდება მომსახურება და ამ პროგრამის შესახებ რომ გვიტყვეთ. მე ვახსენე ციფრი 132 არის თუ არ ვცდები თვითონ ნაკადზე მისი მიღების საშუალება შეგვიძლია, სულ 8 ნაკადი იქნება, ბავშვები უკვე ჩადიან, უკვე არის რამოდენიმე ნაკადი. საინტერესო ისე რომ წეს გვექნება შესაძლებლობა გარდა ქართველი სტუდენტებისა უმასპინძლოთ ასევე ჩვენ სტუმრებს სომხეთიდან და უკრაინიდან. ძალიან საინტერესო, უფრო მოდი ასე ვთქვათ, უფრო მეტ აქტივებზე დაფუძნებული ღონისძიებები გვაქვს, ლაშქრობების შესაძლებლობა გვაქვს ახალგაზრდებს, არაჩვეულებრივი ბუნება არის, პირობებიც, ისევე როგორც ინფრასტრუქტურა, რომელიც წელს კიდევ უფრო განახლდა, ასე რომ დარწმუნებული ვარ ძალიან პოზიტიური ემოციები დატვირთები დაუბრუნდებიან ყველანი საკუთარ ოჯახებს. მე კარგად გაატარებენ ზაფხულს, თქვენთან გადმოვალ ბოლო კითხვით. თუ მაინტერესებს თუ გაგრძელდება ეს პროგრამა და მომავალი წლებისთვის რა სიახლეებს შეიძლება ელოდონ? რა თქმა უნდა, მე უკვე ვახსენე, რომ ამ ეტაპზე ჩართულია მხოლოდ მცირე კონტინგენტიანი სკოლები და ჩვენ გეგმავთ, რომ ეს არეალი გავაფართოვოთ მომავალში სხვა სკოლებსაც და სხვა მოსწავლეებსაც. რაოდენობრივადაც ვფიქრობ, რომ მომავალ წელს 30000 ახალგაზრდაზე ავიდეთ და ძალიან დიდი იმედი გვაქვს როგორც მოსწავლეების აქტიურობის, ისე მათი მშობლების, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ამ ერთი კვირის განმავლობაში, რომელსაც ეს ბავშვები ბანაკებში ატარებენ, ესე ვთქვათ, სრულიად ცვლიან თავიანთ ცხოვრებას ძალიან ბევრი მიმართულებით. იმიტომ რომ ძირითადად ეხლა ვინც არის ჩართული, ეს ისეთი რეგიონის ბავშვები არიან, რომელთაც თვითონ ამის შესაძლებლობა ნაკლებად გააჩნიათ, ამიტომ სახელმწიფო ყველანაირად ცდილობს, რომ ხელი შეუწყოს ამ ბავშვებს განვითარებაში, სხვადასხვა უნარჩვევების შეძენაში. ჩვენ ვაძლევთ საშუალებას წელს პირველად ესეც უნდა აღინიშნოს, ჩართულები არიან სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეები ჩვენს ბანაკებში. რამდენი აიღებს ასეთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე? სხვადასხვა ნაკადებზე სხვადასხვა რაოდენობა, აი ბოლო მონაცემებით უკვე 5 მაიტლით მოსარგებლე მიიღო მონაწილეობა და ასევე 10 სმენა დაქვეითებული მოსწავლე ყავდა ჩართული წელს ჩვენს ბანაკებში და ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს აუცილებლად გავზრდით ამ რაოდენობას, როგორც ზოგადად მოსწავლეების რაოდენობას და ჩართულობას, ასევე თქვენ სპეციალურ საჭიროებას. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე და განათლების სამინისტროს პროგრამის ხელმძღვანელი იმყოფებოდნენ ჩვენთან და ბანაკები 2017 წელზე ვსაუბრობდით. მადლობა თათიას, მადლობა მის სტუმრებს, წარმომწოს თათიას ჩართულობა და დარწმუნებული რომ კიდევ უფრო აქტიური იქნება ის მომავალში. ჩვენ სარეკლამო პაუზაზე უნდა გავიდეთ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით თბილისის მერს მასპინძლობთ. ბოლოს სულ რამდენიმე დღის წინ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განხილვა. დოკუმენტის შესახებ ინფორმაცია დღესდღეოს რექტორსა და პროფესორებს თავად ამ გეგმაზე მომუშავე ჯგუფის CT ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენლებმა დედაქალაქის მერთან ერთად გააცნეს. განხილვები გრძელდება და არც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იყო მხოლოდ ერთი შეხვედრა. ჩვენ კი საქმიანი დილის სტუდიაში გავაგრძელებთ უკვე დედაქალაქის მერთან სწორედ ამ გეგმაზე საუბარს. უბრალოდ ლიკა ქარდავა უმასპინძლებს დავით ნარმანიას, ლიკა დილა მშვიდობა
მშვიდობის მივესალმებით ბატონ დავითს და გითმობთ ეთერს. დილა მშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს საქმიანი დილის მთელს გუნდს. ბატონ დავით ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი და აი ამ მნიშვნელოვან ეტაპზე როდესაც გენერალური გეგმის საჯარო განხილვები მიმდინარეობს სხვადასხვა ასე ვთქვათ ჯგუფებთან, საზოგადოებრივ ჯგუფებთან, სწორედ დღეს ხარ ჩვენი სტუმარი და ისაუბრებთ ძირითად სტრატეგიულ მიმართულებებზე ამ გეგმისა და მათი რეალიზების პერსპექტივებზე. რა არის ყველაზე ისეთი ფუნდამენტური სიახლეები, რასაც უნდა ველოდოთ აი ამ გეგმისგან და რამდენად ახლავს აი ამ გეგმას ეკონომიკური დასაბუთება, რამდენად რეალიზებადია ეს გეგმა 2030 წლამდე. მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, რომლებიც ძალიან დიდი მოლოდინით აკვირდებიან გენერალურ გეგმას, მის განხილვებს, ვინაიდან ეს დოკუმენტი თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეზე აისახება პოზიტიურად. ჩვენი ერთ-ერთი საარჩევნო დაპირება იყო და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ქალაქს სწორი განვითარების გეგმა ექნებოდა, ექნებოდა ახალი გენერალური გეგმა ჩვენ სპეციალისტებთან ერთად, რომელიც ქართულ-გერმანულ ასე ვთქვათ ჯგუფად იწოდება. წელიწად ნახევარზე მეტი ვიმუშავეთ იმისათვის რომ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი მოგვემზადებინა. დღეს საკმაოდ მოცულობითი მრავალმიმართულებიანი დოკუმენტი გვიდევს მაგიდაზე განსახილულად, რომელსაც ქალაქის განაშენიანების გენერალური გეგმა ქვია, უფრო პროფესიულ დონეზე მიწათსარგებლობის განახლებული გენერალური გეგმა, რაც ძალიან სერიოზული დოკუმენტია. რა იქნება სიახლეები? რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს გამოვყოფ, ძალიან ბევრი სიახლეები, მაგრამ ერთი ის რომ ძალიან დეტალურად და სერმესეულად დამუშავდა ყველა მასალა, რაც კი არსებობდა და ძალიან სერიოზული ანალიტიკური სამუშაო ჩატარდა, რამაც საშუალება მოგცა, რომ 50-მდე სხვადასხვა რუკა მოგვემზადებინა ქალაქისა, სადაც დატანილია იგივე თქვათ კომუნიკაციები, განვითარების არეალები, საწარმოო ტერიტორიები, სოციალური ინფრასტრუქტურა, როგორც არის სკოლები, ბაღები, საავადმყოფოები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ყველაფერმა ბოდიშით რომ გაწყვეტინებ, სწორედ ამ მიმართულებებს მინდა რომ ჩაუღრმავდე. ეს გეგმა, ასე ვთქვათ, წინ წამოწევს ქალაქის კომპაქტურად ქცევის თემას. ანუ როგორ უნდა გახდეს თბილისი კომპაქტური ქალაქი? თბილისი როგორც კომპაქტური ქალაქი გენერალური გეგმის ერთი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი სიახლეა. კომპაქტურობა გულისხმობს იმას, რომ ცალკეულ არეალებში იყოს ყველა ძირითადი სოციალური ინფრასტრუქტურა თავმოყრილი, რათა ეგრეთ წოდებული გადარბენები ქალაქის ერთი უბნიდან მეორეში არ იყოს დიდი. ვინაიდან გადარბენები წარმოშობს ერთის მხრივ ჩვენი თანამოქალაქეებისთვის ზედმეტ ხარჯებს, მეორეს მხრივ წარმოშობს საცობს ქუჩებზე, ამიტომ უბნების მიხედვით, სადაც არ არის თქვათ სკოლა, სადაც არ არის საბავშვო ბაღი, სადაც არ არის ჯანდაცვის დაწესებულება და ასე შემდეგ, შემოთავაზებულია, რომ ამ ადგილას უნდა გაკეთდეს თქვათ ჯანდაცვის დაწესებულება, ამ ადგილას უნდა აშენდეს ახალი საბავშვო ბაღი, ამ ადგილას უნდა გაკეთდეს პარკი, რათა მოქალაქეებმა შეძლონას თქვათ დასვენება და ასე შემდეგ. რეკრეაციული ზონების უფრო მეტად განვითარება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური დღეს ჩვენს თანამოქალაქეებს აწუხებთ ის, რომ ქალაქში არ არის მრავლად პარკები, მწვანე ზონები და ასე შემდეგ. ამიტომ გენერალური გეგმა რამდენიმე ახალ არეალსაც გვთავაზობს, სადაც საპარკო ინფრასტრუქტურა უნდა განვითარდეს. ეს არის მაგალითად თქვათ მუხიანი თემქის მიმდებარე ტერიტორიაზე შუაში გაწოდებული თემქის ხევის განვითარება, სადაც ძალიან კარგი პარკის გაკეთების ადგილია და ეს ტერიტორია ჩვენია მუნიციპალური ტერიტორია და არაფერი ხელს არ უშლის, რომ ეს განვითარდეს, როგორც კი საამისო რესურსები იქნება. არის ვარკეთილის ტერიტორიაზე ასევე განვითარებასთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ჩვენ უკვე მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და პირველის ეთერითაც იყო რამდენიმე დღესზე, რომ დიღმის ტყე პარკი უბრუნდება ჩვენს ქალაქს. ესეც გენერალური გეგმის ერთ-ერთი რეკომენდაცია და შემოთავაზება იყო. დროში თუ არის ბატონ დავით გაწერილი, ანუ როდის გარკვეული ასე ვთქვათ ფაიფლაინი, ანუ როდის რა ტიპის რეკრეაციულ ზონას უნდა ველოდოთ და რამდენად სახელმწიფო რესურსი რამდენად ეყოფა აი ამ სივრცეების განვითარებას. გენერალური გეგმა ძირითადად 2030 წლამდე განვითარების დოკუმენტია, ამიტომაც ეს ასე ვთქვათ 12-13 წელი იქნება ის პერიოდი, როცა
ბიუჯეტში არსებული რესურსების და დამატებით გარედან მოზიდული რესურსების მეშვეობით, ასევე რიგ ინსტიტუტების მხრიდან. ანუ მათი მზაობა უკვე არის, რომ ამ პროექტებში გარკვეული ინვესტიციები. იქ სადაც კაპიტალურ ინფრასტრუქტურაზეა საუბარი, იქ დონორი ორგანიზაციების მზაობა არის და წინასწარი მოლაპარაკებებიც არის ამ საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომაც 12-13 წელი რა პერიოდში ამ გენერალურმა გეგმამ, როგორც სხალვა დოკუმენტმა უნდა იმუშაოს, სავსებით საკმარისი იმისათვის, რომ მეტაკლებად ნორმალური რესურსებით მოხდეს ქალაქის სხვადასხვა მიმართულებების განვითარება. ძირითადი ასევე კერძო სექტორზე იქნება, იმიტომ რომ მშენებლობის ნაწილი, სადაც ეს გეგმა გვთავაზობს წესრიგს, ეს იქნება ჩარჩო დოკუმენტი წესრიგისთვის, რომელსაც თან ახლავს მარეგულირებელი ნორმებიც, ანუ ეს არ არის მხოლოდ რუკები და ასე თქვა ძირითადი ხედვების დოკუმენტი, იურიდიული ნაწილიც თან ახლავს გენერალურ გეგმას, რაც გულისხმობს მარეგულირებელ ნორმებს, როგორი უნდა იყოს თქვა ინტენსივობა, იგივე თქვა შემოთავაზებულია. რა ცვლილებები შედის, რადგანაც იგივე საცხოვრისი უძრავი ქონების განვითარების კუთხით, როგორც ვიცით, დედაქალაქის თითქმის 80% საცხოვრებელი უძრავი ქონებით არის, ასე ვთქვათ, განაშენიანებული. დღესდღეობით სახეზეა, урბანული ქაოსი და ამას ყველა მოქალაქე ვაღიარებთ. გვინდა რომ უკეთესობისკენ შეიცვალოს, გარკვეულ ჩარჩოებში მოექცეს, სწორად ფუნქციონალურად, სწორად განვითარდეს, თქვა ინდუსტრიული საცხოვრებელი, სამეწარმეო ზონები. აუცილებლად შეიცვლება დღეს არსებული მდგომარეობა, ზონირებები, ეს თქვა ცოტათი განსხვავებულად არის შემოთავაზებული ახალ გენერალურ გეგმაში, ისევე როგორც შემოთავაზებულია ინტენსივობის კოეფიციენტის შეზღუდვა, ანუ სტანდარტულ კოეფიციენტზე გადახრა დასაშვები იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტული უბნის განვითარების რეგულირების გეგმა მომზადდება და ეს უბანი აიტანს ამა თუ იმ სივრცეს. თქვენ იცით, რომ წელიწად ნახევრის წინ ჩვენ შევზღუდეთ ქალაქის ცენტრალურ უბნებში, როგორც არის ვაკე, ვერა, საბურთალო, დიდუბის ერთი ნაწილი, მთაწმინდა, გრწანისის ერთი ნაწილი, ისნის ერთი ნაწილი, ინტენსიური განვითარების კაური კოეფიციენტის გადამეტება, ანუ სტანდარტული კოეფიციენტით, სტანდარტული ეს თქვა მოცულობებით არის შესაძლებელი მხოლოდ მშენებლობა, მაგრამ თუ შედარებით დიდი ტერიტორიაა თავისუფალი. ესეთი ვაკე საბურთალოზე არ გვაქვს, მაგრამ პირობითად თქვა დიდუბეში იქნება, თემქაზე იქნება და ასე შემდეგ. თუ ტერიტორია იძლევა საშუალებას, იქ განაშენიანების რეგულირების გეგმით, ანუ ეგრეთ წოდებული გერგეთი, უფრო ინტენსიური განვითარება შესაძლებელი იქნება, მაგრამ კარგად უნდა დასაფუძვდეს სატრანსპორტო საკითხები, უნდა იყოს ეგრეთ წოდებული კასამი კოეფიციენტი, ანუ გამწვანების კოეფიციენტი. თუ დენდროლოგია, ანუ გამწვანების ნაწილი არ დამტკიცდა პროექტთან ერთად, მანამდე იცვლება რაიმე გამწვანების კოეფიციენტის კუთხით ახალი გენგეგმა თუ გვთავაზობს. გარდა იმისა, რომ გენგეგმა გვთავაზობს ჩვენ მეტი რეკრეაციული ზონების განვითარებას, კონკრეტულად მშენებლობების ნაწილში და გერგეების ნაწილშიც გვთავაზობს ასევე კასამ კოეფიციენტს, რომელიც პირდაპირ მიბმული იქნება მშენებლობის ნებართვის გაცემასთან და თუ დენდროლოგიური ნაწილი არ იქნება, მანამდე მშენებლობა იქნება შეუძლებელი. ანუ კონკრეტულად დეველოპერმა რომელსაც უნდა ამა თუ იმ ტერიტორიის განვითარება, მან უნდა წარმოადგინოს მშენებლობის ნაწილთან ერთად მისი, რა თქვა, გარკვეული 0.2-0.3 კოეფიციენტის, ანუ 20-30%-ის გამწვანების კომპონენტიც. ბატონ დავით, მინდა კითხოთ ინდუსტრიულ არეალებთან დაკავშირებით. როგორც სითი ინსტიტუტის ჯგუფმა შეისწავლა, დაახლოებით 800 ჰექტარამდე ინდუსტრიული, ასე ვთქვათ, ტერიტორიებია, რომლის პოტენციური განვითარება შეიძლება მოხდეს ნაწილობრივ 50% დაახლოებით გამწვანებულ რეკრეაციულ ზონებად, ხოლო დანარჩენი 50% განვითარდეს სხვადასხვა მიმართულებით, ანუ კერძო სექტორს მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ მრავალფუნქციურად განვითარდეს. რამდენად აი ამ მიმართულებაზე, რამდენად იყო ბიზნესთან კომუნიკაცია და რამდენად უკვე ინტერესთა გამოხატვა არის მათი მხრიდან დაფიქსირებული? ესეც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა, ანუ ყოფილი საწარმოო ტერიტორიების ეგრეთ წოდებული ბრაუნფილდების განვითარება გენერალური გეგმის მნიშვნელოვანი სიახლე, რომელსაც ის გვთავაზობს. აღწერილია ყველა ყოფილი საწარმოო ტერიტორია, სადაც დღეს გაჩერებულია წარმოება 20-30 წელი და ნანგრევებია, ნარჩენები, ან სადაც რაღაცა შენარჩუნებულია ყოველ შემთხვევაში. თავარი
ამოცანა აქ იქნება ის, რომ ეს ტერიტორიები იქ, სადაც ქალაქის, ასე ვთქვათ, შედარებით ცენტრალურ ნაწილშია, ან თქვათ, დასახლებებთან ახლოს არის, განვითარდეს იქ მხოლოდ ისეთი დამხმარე რაღაცები, რაც მოსახლეობას და მის საცხოვრებელ გარემოს არ დააზიანებს. ერთი მხრივ და მეორე მხრივ გაჩნდება ახალი მიზიდულობის წერტილი, ანუ დასაქმდებიან იმ უბნის ადამიანები. მაგრამ იქ, სადაც შედარებით მძიმე ინდუსტრიასთან დაკავშირებული საკითხი, იქ, სადაც შეიძლება წარმოიშვას, თქვათ, ადამიანის ცოცხლისთვის, ჯანმრთელობისთვის მავნე გარკვეული რაღაცები, ხო, ესეთები უფრო პერიფერიულ ნაწილში უნდა განვითარდნენ. თქვენ ბიზნესი ახსენეთ და მე აუცილებლად ვიტყვი იმას, რომ ჩვენ რამდენიმე საჯარო განხილვა გქონდა და ჯერჯერობით ბიზნესთან არ გქონია, ამიტომ ორშაბათს 7 აგვისტოს გეგმავთ ბიზნესთან გენერალური გეგმის ცალკე განხილვა, სადაც ბიზნესმენთა ასოციაციის წევრები და საქმიანობათა ასოციაციის წევრები, მენაშენეები და ინფრასტრუქტურის ასოციაციის წევრები მოვლენ, მოისმენენ გენერალურ გეგმის ძირითად მიმართულებებს და გამოთქვამენ თავიანთ, ასე ვთქვათ, შენიშვნებს, წინადადებებს, მოსაზრებებს. ისევე როგორც სხვა განხილვების შემთხვევაში დოკუმენტში და გარკვეული ცვლილებები შევიდეს მის დამტკიცებამდე. რასაკურველია, ისევე როგორც სხვა წინა განხილვების შემთხვევაში, ჩვენ ბიზნესთან შეხვედრის დროსაც ყველა საქმიან შენიშვნას და წინადადებას მივიღებთ და გავიზიარებთ აუცილებლად. ჩვენ მთელი აგვისტო 10 სექტემბრამდე ვიმუშავებთ იმისათვის, რომ გამოთქმული შენიშვნების და წინადადებების ამ ერთი თვის განმავლობაში ვიმუშავებთ, რათა საჯარო განხილვების დროს გამოთქმული ყველა მნიშვნელოვანი შენიშვნა და მოსაზრება აისახოს დოკუმენტში და შემდეგ უკვე დოკუმენტი გადავა ასე ვთქვათ ეტაპი. რასაკურველი დოკუმენტი გადავა წარმომადგენლობით ორგანოში, თბილისის აგრებულოში, სადაც იქნება ერთი ესე ვთქვათ შემაჯამებელი სახალხო განხილვა, შეიძლება ესე უწოდოთ ამას, გენერალური გეგმის შეთანხმება ხალხთან და კონსენსუსის მიღწევა, რომლის შემდეგაც საკრებულო დაიწყებს ოფიციალური პროცედურებით კომისიებში, ბიუროზე და სესიაზე აღნიშნული დოკუმენტის განხილვას და დაარწმუნებული ვარ, რომ დედაქალაქის საკრებულო მოიწონებს და დაამტკიცებს ამ დოკუმენტს და ქალაქს ეხება თავის განვითარების ეგრეთ წოდებული კონსტიტუცია. ძალიან კარგი. კონსტიტუცია ძალიან მნიშვნელოვანია, ბატონ დავით, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია, რამდენად ეს კონსტიტუცია იქნება ქმედითი. თუნდაც, როდესაც საუბრობთ იგივე პოლიცენტრული არეალების განვითარებაზე პერიფერიებში, ამ ყველაფერს სჭირდება გარკვეული სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის გადალაგება. ეს მოითხოვს საკმაოდ დიდ ინვესტიციებს. იგივე გენგეგმაში საუბარია თბილისის, ასე ვთქვათ, ცენტრიდან საარკინიგზო მაგისტრალის გადატანაზე შემოვლითი გზით. ეს, ასე ვთქვათ, რეკონსტრუქცია საკმაოდ დიდ თანხებს მოითხოვს. უბრალოდ ინტერნეტში დავინტერესდი და მოვიძიე ინფორმაცია. დაახლოებით 1 კილომეტრის გვირაბის, მიწისქვეშა გვირაბის გაყვანა სადღაც 110 მილიონ დოლარამდე ჩდება. შეიძლება პლუს მინუს, შეიძლება ცოტა ცდომილება არის ამ ციფრებში. რამდენად შეუძლია საქართველოს ბიუჯეტს აწიოს აი ამ ხელა ესეთი ესეთი მსხვილი, ასე ვთქვათ, ინვესტიცია? თქვენს კითხვაზე პასუხს ორ ნაწილად დავყოფ. ერთი, რამდენად ქმედითი იქნება გენერალური გეგმა, იმისათვის რომ გენერალური გეგმა არ შემოიდოს თაროზე და ეს იყოს ცოცხალი დოკუმენტი, ჩვენ გენერალური გეგმის ჯგუფი გვთავაზობს, რომ ცალკე ინსტიტუცია შევქმნათ ქალაქის ურბანული განვითარებისთვის. პატარა, ასე ვთქვათ, ინსტიტუტი, რომელიც იქნება დედაქალაქის მერიის ქვეშ და კონკრეტულად გენერალური გეგმის შესაბამისად უბნების განვითარებაზე იმუშავებს. თან საინტერესოა, სხვა ქვეყნებსაც აქვთ მგონი მსგავსი პრაქტიკები, ხო, ევროპულ ქვეყნებში. ამიტომ ქალაქის არქიტექტურის სამსახურს გამოეყოფა ურბანული განვითარების ჯგუფი და სპეციალისტებისაგან დაკომპლექტებული ჯგუფი იმუშავებს იმაზე, რომ ქალაქის გენერალური გეგმა პრაქტიკაზე, ასე ვთქვათ, იქნეს იმპლემენტირებული და მეორე მხრივ არქიტექტურის სამსახური იქნება წმინდა მშენებლობის დებართვების გამცემი ორგანო. ანუ ეს ორი რამ ერთმანეთისაგან გამიჯნული უნდა იყოს და იქნება. რაც შეეხება რკინიგზასთან დაკავშირებულ საკითხს, გენერალური გეგმის ჯგუფის მხრიდან შემოთავაზებულია შემოვლითი რკინიგზის გადატანასთან დაკავშირებით 70 ჰექტარამდე ტერიტორიის სწორი განვითარების საკითხი. ჩვენ მათთან ერთად ვიმყოფებოდით გერმანიაში და რამდენიმე ძალიან კარგი მაგალითი ვნახეთ. იგივე თქვათ, როგორ განვითარდა შტუტგარტში რკინიგზით გამონთავისუფლებული ტერიტორია და როგორ მივიღეთ თანამედროვე ევროპული ძალიან გამწვანებული და სწორად განვითარებული უბანი. და მეორე მხრივ თვითონ უშუალოდ რკინიგზის ხაზს რაც შეეხება. ამასთან დაკავშირებით იცით თქვენ რომ რკინიგზას ჰქონდა ეგრეთ წოდებული შემოვლითი ხაზის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, რომელმაც გვიჩვენა ის უარყოფითი მხარეები, რაც მას აქვს. ეს იყო მაღალი ქანობები, ეს იყო
ზედმეტი ეკონომიკური ხარჯები, ეს იყო გეოლოგიის უგულებელყოფა და ასე შემდეგ. ახლა უკვე საქართველოს მთავრობის დაკვეთით რკინიგზა მუშაობს ახალ ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევაზე თუ სად უნდა გაიაროს კონკრეტულად რკინიგზის ხაზმა. ჩვენ ამიტომაც გენერალური გეგმის ჯგუფი ამ ზოლს ვიდრე ეს თქვათ არ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული სად უნდა გაიაროს რკინიგზა, მანამდე სატრანსპორტო ზონის ფუნქციას ადებს და უტოვებს. თუ რკინიგზა მთლიანად გადავა ესეთ შემთხვევაში შესაძლოა გაკეთდეს გამჭოლი სატრანსპორტო მაგისტრალი, თუ დარჩება მხოლოდ სამგზავრო გადაყვანა ესეთ შემთხვევაში შესაძლოა და შემოთავაზებულია გენერალური გეგმის ჯგუფის მხრიდან ეგრეთ წოდებული მსუბუქი სარკინიგზო ვთქვათ S-ბანი როგორც გერმანიაშია დაახლოებით ესეთი ტიპის მატარებლის ხაზის დატოვება გრძელვადიანი თვალსაზრისით, მაგრამ მნიშვნელოვანია ის რომ რადგან გზებზე და გადატვირთულობაზე ვსაუბრობთ, რკინიგზის ტერიტორიაზე რამდენიმე ადგილას შემოთავაზებულია განივი კავშირები. დღეს ჩვენ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, უწყვეტი სივრცე გვაქვს, როცა ავტომობილები რკინიგზის ერთი მხრიდან მეორე მხარეს ვერ უკავშირდებიან. ეს არის დიდუბიდან ჩუღურეთში ჩიტაიას ქუჩამდე, სადაც პრაქტიკულად არც ერთი განივი კავშირი არ არის. შესაბამისად, მანქანებს ძალიან დიდი წრიული მოძრაობა უწევთ, რათა პირობითად ვთქვათ, დიდუბიდან მოხვდნენ ნაძალადების ტერიტორიაზე. ამიტომ გენერალური გეგმით შემოთავაზებულია რამდენიმე ადგილი, სადაც იქნება გადასასვლელები, ანუ ეგრეთ წოდებული განივი კავშირები, რათა მობილობა ქალაქში იყოს უკეთესი, ისევე როგორც შემოთავაზებულია რამდენიმე ადგილას ახალი ხიდების გაკეთება მტკვარზე, რათა მდინარის ორ ნაპირს შორის კავშირი ასევე იყოს უფრო იოლი. კი ბატონო. იმედი მაქვს რომ 2030 წლამდე ეს გეგმა იქნება განხორციელებული და თბილისი მართლაც რომ იქცევა ესეთი ადვილი სატრანსპორტო კავშირების ქალაქად. მინდა უთხრა ჩვენს თანამოქალაქეებს რომ გასული საუკუნის 70-იანი წლების აქეთ ქალაქს ესეთი სერიოზული და მნიშვნელოვანი განაშენიანების გენერალური გეგმა არ ქონია. ამას თვითონ სპეციალისტებიც აღიარებენ. კი ბატონო. და ბოლო კითხვა, ვიცი რომ დრო ძალიან ცოტა გვაქვს. ძალიან აქტუალურია ხრუშოვკების, ასე ვთქვათ, დემონტაჟის თემა. ეხლა ბოლო პერიოდში გაჟღერდა იგივე მერობის ახალი კანდიდატების მხრიდან. ამ მიმართულებით გენგეგმაში რა რეკომენდაციები გვაქვს მოცემული და რამდენად რეალისტურია აი ამ რეკომენდაციების უკვე პრაქტიკაში იმპლემენტაცია? შემოთავაზებული მერობის კანდიდატის მხრიდან მმართველი პარტიიდან კანდიდატს გულისხმობ, რომელსაც ხელთა აქვს კონკრეტული ხედვები და დოკუმენტაცია ხრუშოვკების ჩანაცვლებასთან დაკავშირებით. ეტაპობრივად ნელი ტემპით ეს საკითხი მიმდინარეობდა და 10-ზე მეტი ხრუშოვკა ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ჩანაცვლებული, თუმცა იმდენად დიდია ხრუშოვკების რაოდენობა და იმდენად ისინი ამორტიზირდა დროთა განმავლობაში, რომ უფრო კომპლექსური მიდგომაა საჭირო. უბნების მიხედვით განვითარება, რაც გულისხმობს გერგეების მეშვეობით განვითარებას, ხო? თქვათ, რამდენიმე კორპუსის არეალის აღება და ერთიანი გერგეს მომზადება, ანუ განაშენიანების რეგულირების გეგმის მომზადება, სადაც შესაძლებელი იქნება კონკრეტულად თქვათ ინტენსივობების განსაზღვრა, სატრანსპორტო კომპონენტის განსაზღვრა და ასე შემდეგ, არის ის გზა, რომლითაც ეტაპობრივად შეიძლება ამის ჩანაცვლება, ამიტომ ეს მოდელი შემოთავაზებულია. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ესეთი საინტერესო, ასე ვთქვათ, ინფორმაციისთვის. ჩვენ მაყურებელს პირდებით, რომ თვალყურს მივადევნებთ აი ამ, ასე ვთქვათ, გეგმის განვითარებას, დამტკიცების ეტაპებს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე ჩვენს ქვეყანას ექნება უძრავი ქონების, ესეთი არა მხოლოდ უძრავი ქონების, ქალაქის განვითარების ძალიან ესეთი ქმედითი კონსტიტუცია, რომელიც ჩვენს ქალაქს გახდის უფრო კარგ ადგილად საცხოვრებლად. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დარწმუნებულია რომ ეს ყველაფერი ესეც იქნება, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია მომზადებული. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა ლიკა კარდავას, მადლობა მის სტუმარს თბილისის მერთან. აი უბრალოდ ერთ კითხვას დავაზუსტებთ, მხოლოდ და მხოლოდ ხრუშოვკების თემა გახდა აქტუალური, ცხადია, აქტუალური ის გახდა კახაკალაძის ვიდეო სელფი, რომელთაც იგი პოზიციონირებს ჯერჯერობით, სანამ საბოლოოდ როგორც თვითონ ბრძანებს წარდგება ამომრჩევლის წინაშე. ბატონ დავით, თქვენ წესით გემახსოვრებათ, ჩვენი გათვლებები გაგაკეთებული ამაშოთა და ანა იტყვიან, მაგრამ რა სხვაობა კახაკალაძის მიერ შემოთავაზებულ ამ ინიციატივას და იმ ინიციატივას შორის, რომელიც რამდენიმე წლის წინ ჰქონდა თორსტების საკრებულოს წევრს ირაკლი შიხიაშვილს, იგივე
ხრუშოკების ჩანაცვლებასთან დაკავშირებით. 2014 წელს იყო უკვე საუბარი იმაზე და მედიაშიც იყო მეინსტრიმ მედიაში, რომ აუცილებლად ჩანაცვლდება. და მოდი მეც დავამატებ 2014-ში უნდა დაწყებულიყო. კითხავს იმისათვის რომ დროში ერთნაირად მაგრამ პასუხი მივიღოთ. გენგეგმაში თუ არის გათვალისწინებული, აი აქ გქონდა რეპლიკა, რომ მე-6 კვარტალში მაგათი ვაჟებ-შაველას რამდენიმე ათეული ხრუშოვკის ტიპის სახლი არის. 30-ზე მეტი. ჩანაცვლების შემთხვევაში თუნდაც იმ კოეფიციენტების შემოღებით, რომელიც დედაქალაქის ცენტრში იქნება, როგორ აქვს, თუ აქვს ხედვა უკვე არსებულ საკრებულოს შემადგენლობას და მერიის შემადგენლობას ჩანაცვლების შემთხვევაში, რომელი კოეფიციენტი და რა ფორმით შეიძლება ეს ჩანაცვლება მოხდეს? მე ვისაუბრე იმაზე, რომ ბოლო წლების განმავლობაში რამდენიმე ხრუშოვკა ჩანაცვლა, მათ შორის ვაჟებ-შაველაზე მოდულის წინვალითად თქვათ. და ეს პროცესი მიმდინარეობს, თუმცა ერთიანად და პროგრამული ფორმით არა, ანუ ესეთი სახე ამ ყველაფერს არ ქონია. ჩვენი მართველი გუნდის კანდიდატის მხრიდან ძალიან საინტერესო ინიციატივა შემოთავაზებული, რომელიც მხოლოდ ინიციატივა და გავრცელებული ვიდეო არ არის, მას ხელთ აქვს კონკრეტული გაანგარიშებები და კონკრეტული განვითარების გეგმები და მიმართულებები, რომელიც ჰარმონიზირებული იქნება რასაკვირველია გენერალური გეგმის ძირითად მიდგომებთან. თავარი არის ის, რომ უბნების მიხედვით განვითარდეს. მხოლოდ ერთი კორპუსის აღება და იმავე ადგილას უფრო დიდი კორპუსის ჩადგმა არ არის სწორი გამოსავალი და სწორი მიდგომა. ამიტომაც არის, რომ უბნების მიხედვით განვითარება შემოთავაზებული გენერალური გეგმის ჯგუფის მხრიდან. კონკრეტულად GRG-ების, ანუ განაშენიანების რეგულირების გეგმების მეშვეობით განვითარება არის ის, ასე თქვათ, ყველაზე კარგი ინსტრუმენტი, რომელიც უნდა იყოს და იქნება მომავალში გამოყენებული. ნამდვილად საინტერესო იქნება ამ გეგმის განხილვაზე. იმედი მაქვს, რომ მოვასწრებთ სეზონის დასრულებამდე ჩვენს მის განხილვას, თუმცა მას შემდეგ რაც სექტემბრიდან დაუბრუნდებით, არც მაშინ იქნება გვიან. დიდი მადლობა ბატონ დავით თქვენ და მთელი ამ სეზონის განმავლობაში, მათ შორის თანამშრომლობისათვის, რომელიც საქმიანი დილასთან გქონდათ. მადლობა დღევანდელი სტუმრობისათვის და მადლობა ლიკა ქარდავას საინტერესო მასპინძლობისათვის და ასევე მთელი სეზონის განმავლობაში იმ საინტერესო რუბრიკებისათვის, რომელსაც გთავაზობდა მის სტუმრებთან ერთად. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია ის მერთან ერთად დღეს დავუშვებთ მაყურებელს ხანდელ თემას კიდევ ერთხელ საკმაოდ ანა შეჯობს, იმიტომ რომ მე ამუნიცია უკვე მოვიხსენე. არა, უშავს დავამშვიდობთ მაყურებელს. სხვა დილის 8-ზე შევხვდებით პირველის მაყურებელს საქმიანი დილით, იქამდე საქმის კურსი გელოდება დღეს ზუსტად 15 საათზე და საღამოს შემაჯამებელი გამოშვება, რა თქმა უნდა, ყველა საინფორმაციო და მნიშვნელოვანი დეტალით, რომელიც ბიზნესსა და ეკონომიკას ეხება და რა თქმა უნდა, არ უნდა გადართოთ, სულ რამდენიმე წუთში დაიწყება ქალების ნარატივი.